მოგესალმებით, დღეს შევაფასებთ სამეფო კარის თამაშების დასასრულს. სტუმრად როგორც წინა განხილვაზე ყავს ნიკა პოლიტოლოგი და ჩვენს შტაბ-ჭრილებს მოგიყვებით სერიალ დასასრულთან დაკავშირებით და იდეაში სადაც დავამთავრეთ წინა ვიდეოში თხრობა, ეს მაშინ ჯერ 3 სერია იყო მხოლოდ გამოსული. იქიდან გავაგრძელებთ, ავიღებთ სტარტს. პირველ რიგში ალბათ მეუცებ ვიტყვი ჩემს იმას შეფასებას ძალიან მერვე სეზონთან დაკავშირებით. ჩემთვის იყო ძალიან დიდი იმედგაცრუება და ანუ ეგ ხო არის რომ უმეტესობა არის უკმაყოფილო. მაგრამ იდეაში რომ შევხედოთ, უფრო მეტი არის კმაყოფილების საგანი, რაც სერიალმა მოგვცა რა. დასაწყისში რასაც ყველა გულხულად ბალეშიკობდით, რომ სტარკები ყოფილიყვნენ კარგად და შემწყდარიყო ეს სტარკების გაწყვეტა, ნუ დასრულდა იმით, რომ ყველა სტარკი ძალიან ბედნიერად, ძალიან ისეთ სწორ ადგილებზე ჯონ სნოუს გარდა, სწორ ადგილებზე განაწილდა და იდეაში სამართლიანობა აღდგა რა. მაგრამ პრობლემა არის როგორ მოხდა ეს ყველაფერი, ხო, ნუ ყველა ვამბობთ, რომ ძალიან ცუდი სცენარი იყო ამ სეზონში, იმიტომ რომ აღარ იყო წიგნები და სამოსად ორიგინალური მატერიალის დაწერა მოუწიათ ამ სერიალის შემქმნელებს ვაიტს და ბენიოვს. და ვერაფერი ვერ შეძლეს რომ განეხორციელებდნენ და იმასთან მიახლოებოდნენ რაც ჰქონდა წიგნების ავტორს მარტინს, რა თამასაც ჰქონდა აღებული და პირველ 5 სეზონში ისი მოსწრების გავხდით და რაც შეგვიყვარდა. ხო და მაგაზე აი მე ვფიქრობ ხო აი როგორ შეიძლება მარტივად რო ახსნა რატო წავიდა ესე ცუდად რა ყველაფერი და უბრალოდ ჩვენ ვიცით ის რომ ჯორჯ მარტინმა მიიღო მონაწილეობა მხოლოდ იმაში უთხრა რაღაც ტრაექტორიები ესე იქნება უბრალოდ რაღაც A-იდან B-ში მიმავალი ტრაექტორია უცა უბრალოდ გზა როგორ უნდა გაევლოთ ეს უნდა შეედგინა თვითონ ამ შემქმნელებს ხო ეგრე ხო ეგ წარმოედგინე რამე ადაპტაციას რო აკეთებდნენ გამზრდელის რა და აი აკაკი წერეთელი ცოცხალი არის და ეს DBYC და დევიდ ბენიოფი მიდიან აკაკი წერეთელთან და ეკითხებიან რომ ამ ჯერ არის მარტო პირველი თავი რა და გამზრდელი გამოჩენილი არც არის და ეგი რომ როგორ უნდა დამთავრდეს რა და აკაკი წერეთელი ეუბნება რომ გამზრდელი თავს იკლავს რა ბოლოში და ანუ ეს იციან მარტო და აი გამზრდელის თვითმკვლელობა რო იყოს იმის გამო რომ აი რავი ძალიან ვულგარულად რო მივუდგე გამზრდელს აქვს ბუასილი და არ არსებობს მისი სამკურნალო სამედიცინო საშუალება იმ მომენტში და ტკივილებს თავს იკლავს. ანუ ეგრე რომ დაესრულებინათ რა. ან ხო სასრული წერტილი იგივე იქნებოდა, რაც ჩაფიქრებული ქონდა ავტორს, მაგრამ სრულიად სხვა ტრაექტორიით წავიდა ეს ყველაფერი. აქედან გამომდინარე, ახლა ჩვენ ვიცით რომ იდეაში ან ბრანი რომ მეფე ხდება, იმიტომ არის ეს რაღაც მიუღებელი და იმიტომ გგონია რომ ძალიან ალოგიკური არის, რომ სრულიად მოულოდნელად ხდება რა ბრანი მეფე. არაფერს არ გეუბნებიან. მაშინ უნდა იწახვიდე პირველ სეზონში სადღაც რაღაც მინიშნება იყო ამაზე. 8 წლის წინ. და ან ხო ამ სეზონში, არც წინა სეზონში არაფერი არ იყო იმისა, რაც გაამართებდა. არაფერი არ მოასწავებდა. არაფერი არ იყო, რაც გაამართებდა. თან ანუ ის კი არა რომ გაამართებდა სერიალის ლოგიკაში, გაამართებდა მორალურადაც. იმიტომ რომ იდეაში ბრანს დღეს ხედავთ ჩვენ აღარ არის ადამიანი. არის ერთ-ერთი ყველაზე ცუდი პერსონაჟი ალბათ ჰუმანურობის მხრივ, რომელმაც ყველა თავისი ის პერსონაჟი ვის გამოც მან მოაღწია დღემდე და გადარჩა და შეიძლება გახდა ეს სამთვალა არწივია თუ ყორანი. ყველა ხოდორი მოკვდა და აი თუნდაც ხოდორის მომენტი რამდენად კარგი მომენტი იყო სერიალში, რომელიც ვის რომ მარტინის მომენტი არის და არა შოუს სცენარისტების და მსგავსი მომენტი მაგიასთან მიმართებაში, თუნდაც კრეატიულობასთან მიმართებაში საერთოდ აღარ განმეორებულა, იმიტომ რომ აღარ ყოფილა ჯორჯ მარტინი კონკრეტულად აღმასრულებელი რაღაც სცენების. მაგის შემდეგ ან ბრანის ისტორია არის, ბრანი ხდება, განიცდის სრულ დეჰუმანიზაციას, ის ყველა სიკვდილი რომელიც მის გამო მოხდა არის აი გგონია რომ რის გამო მოკვდა ეს ხალხი და ერთი ბოდიში ერთსაც ვეტყვი და ის გოგო რო ახლდა ბიჭი და გოგო ხო ახლდა ფოდორთან ერთად ვინც იცავდა ამას ბოლოს ეგ რო ეხვეწება რომ ესე არ ადამიანურად რატომ ეკცევიო რა ეს ვწერო და ეს რო ეუბნება რომ მე ბრანი აღარო არ და ამიტომ არ უნდა გიკვირდეს შემდგარ რომ ეხა ცუდი ადამიანი გავიჩითე რა და ამას პლუს ის რომ ბრანს ხო თავაზობენ რომ სანსა არ ეუნება ამ სეზონში რომ შენ შეგიძლია ინტერფერის ლორდი გახდეო და არა მე უკვე წარსულში ცხოვრობო და ლორდობა აღარ მინდაო და უცებ სრულიად მოულოდნელად ტირიონის
ძალიან სასაცილო სპიჩის მერე, რომ ეს თავაზობს, რომ brand broken უნდა იყოს ახალი მეფე, ბრანი ამბობს, აი ყველაზე აბსურდულ ფრაზას ალბათ რაც ამ სეზონში გაგვიგონია, რომ აბა ამდენი გზა მერისთვის გამოვიარე რა გგონიაო. ანუ კარგი მემეები თუ მიმები წყარო გახდა. ანუ თან იცი როგორ რაღაცა აი როგორ რაღაც გამოდის, იცი? აი უყურებ სერიალს და რატო გახდა ყვავი? ან ის სამთვალა ყვავი, ანუ ლოგიკური ახსნა იმის ბრანი რატო გახდა თელი ეს ბუდიალი რა საჭირო იყო? ანუ გამოსულ თელის ბუდიალი საჭირო იყო, რომ ბრანი უნდა გამختارიყო მეფე. ანუ ბრანი ხო მომავალს ხედავს. ჩვენ ვიცით რომ შეუძლია მომავალ წარსულს ყველაფერში მოგზაურობს. და თან ანუ შეუძლია რომ ჩაერიოს კიდევაც. იმიტომ რომ ხოდორის შემთხვევაში ჩვენ ვიცით რომ მან აწარმოა ხოდორის ის ცნობიერება როგორც მას გააჩნდა ამ წარსულში ჩარევით. შესაბამისად შეგვიძლია ჩვენ თუ არა დავასყიდოთ რომ ბრანი არის ბოროტი პერსონაჟი რომელმაც დააგეგმა ის რომ ჯონი და დეინერისი ერთ-ერთ წინააღმდეგ ესე დაეყენებინა იმიტომ რომ რეალურად ხო ბრანი არის ის პერსონაჟი ვინც პასუხისგებელია იმაზე რომ ჯონის საიდუმლო გაჟღერებული იქნავს სემს ბრანი დაქოქავს რომ წადი და აუცილებლად ჯონს უთხარი რომ ტარგარიენი არის და თუ ბრანი ხედავს მომავალს იცის რომ ამის გაგების შემდეგ ჯონი ეტყვის დაინერისთვის ეს იქნება სრულიად მიუღებელი მე ჯონი ეტყვის სანსას ამას გააბაზრებს და ჩამოინგრებს ანუ იდეაში გენოციდი რასაც აწყობს დაინერისი არის ბრანის კალკულაცია მაშინ თუ ბრანი ხედავს მომავალს და მან თუ იცოდა და უნდოდა რომ მეფე ყოფილიყო ანუ მე რა მგონია ვინც უშლიდა ხელს იყო ჯონი და დაინერისი და ორივე ჩამოიშო ხო კი აი მაგალითად რომ მივდგეთ ეგრეა უბრალოდ მე რა მგონია იცი რომ რაღაც გონია უბრალოდ არ უფიქრიათ. ხო, იმიტომ მაგაზე არის ყველაზე კაი რო არ უფიქრიათ. მაგაზე არის იდეალური ის ვიდეო თუ გაქვს ნანახი, შემქმნელებს რო ეკითხებიან რომ ბენიოს და ვაის რო ეკითხებიან რომ მეორე დრაკონი რო კვდება რა და რატო არისო ეგრე მარტივად რატო კვდებაო რა ეს დრაკონი უცებ მიფრინავენ და წამლი დრაკონია დაფრინავს ზევითა და ქვევით ფლოტს ვერ ხედავს რა და ეგრე მარტივად რა დაინერისი დაავიწყდა იმ არმიის არსებობის შესახებო. ეს არის დაინერისის მთავარი ბრძოლა და დაინერის ავიწყდება მის მეტოქეს ერთ-ერთი მთავარი არმადა რა ყავს და რა შეიძლება საფრთხეს წარმოადგენდეს მისი ჯარებისთვის. და ანუ ეს გამართლებას შემქმნელები აქვს იმას რომ უბრალოდ დაავიწყდა. ანუ ესეთი ადამიანური მომენტი არის რომ მთავარ დაპირისპირებაში ადამიანს რომელსაც სტრატეგიები და თან ძალიან ჭკვიანი სტრატეგიები და მრჩეველები ყველას დაავიწყდა რომ არსებობს ესეთი ფლოტი რომელიც არის სერსეის სამსახურში. მოკათ მოდი ბაჩო მე ასე ვიტყვი რა რომ თორსელი კიკლები ორს აქვს ასეთი პერიფრაზ მოვახდენ რომ ყველაზე აი წფერი სიყვარული არის ანუ დაკარგული სიყვარული რა იმიტომ არ არეალიზებული სიყვარულია და ჩვენ შემთხვევაში გამოვა როგორ იცი რომ აი Game of Thrones ის ყველა ის არ არეალიზებული შესაძლო ვერსიები ფან თეორიები არის ის რაც ყველაზე კარგი იყო სინამდვილეში ამ Game of Thrones-ში რა. რომ ყველაფერი, რასაც ხალხი ჩვენ ველოდებოდით, უფრო უკეთესი იყო ვიდრე რაც ამ ოჯამში გამოვიდა. ანუ მიუხედავად იმისა, რომ მე მაგალითად წინა იმაში მაინც ვეცადე დამიცვა, რომ მე ეგეთი ტიპი ვარ, რომ რაღაც ყოველთვის ანუ ცალსახა უარყოფითი პასუხები არ მიყვარს. ცუდი იყო რა. ხო და ან მაგაზე აი მე მინდა რომ კარგად გავშალოთ ექნება ბოლომდე რატო იყო ცუდი იმიტომ ყველა ამბობს რომ ცუდი იყო რა რამდენად არგუმენტირებულად რო ვიყოთ ხო პირველ რიგში მიყვეთ იმ ლოგიკას რომელიც თვითონ სცენარისტებს ჰქონდათ თვითონ სცენარისტების ლოგიკის განხორციელებისთვისაც კი 6 სერია ძალიან ცოტა იყო ხო და ან მაგაზე საუბრობთ რომ რატომ მოხდა ეგ ანუ ამ მას შემქმნელებს ამ ბენიოს და ვაის შესთავაზეს ვარსკვლავური ომების ტრილოგიის შექმნა, იმიტომ რომ თავარი არის რომ ანუ ძალიან გიგანტური ფულის უბრალოდ გაკეთება შეუძლია. ტიმებმა თავიანთი ალბათ ყველაზე ცხოვრების მნიშვნელოვანი საკ გაცვალისებაში რომ უფრო მეტ ფულს აძლევდა დისნეი. აქ შეგვიძლია რაღაც კონსპირაციაზე ვფიქროთ, იმიტომ რომ ეს იყო დისნეის ცდილობა დაესრულებინა Game of Thrones ყველაზე დიდი შოუ სატელევიზიო ისტორიაში, იმიტომ რომ ეხლა თვითონ იწყებს სტრიმინგ სერვისს და შეიძლება, არა, მართლა შეიძლება. არა, მართლა შეიძლება. აი, ჩემი საყვარელი სცენარი იქნება, ეხლა და აი მაგბოჩ შეიძლება რაღაც დავიწყო, რომ ამათ აღარ მიცენენ სამსახური და ესე დარჩნენ უშევარ სცენარისტები რა. იმის არა, იცი. სულად ჩააგდეს. ხო, იმიტომ რომ ანუ თავარი რა არის, მივიყვათ იმ ლოგიკას, რომელმაც თვითონ ბენიოფმა და ვაისმა და კიდე რამდენიმე ტიპმა განავითარეს. ეს არის რა არის რაღაც ლოგიკური ჯაჭვი და მერვე სეზონში
ანუ ჯერ ემზადებიან იმისთვისაც დაუპირისპირდნენ მკვდრებს. აი ესე გვარდება ეს პრობლემა და აი მართლა დაახლოებით ესე გვარდება რა. ხელის ჯადოსნური მოქნევით და თუ არიას ჯადოსნური მოქნევით გვარდება პრობლემა. მე დენი აღმოაჩენს რომ ანუ პარტიზე, ანუ ავთე-პარტიზე ასე ვთქვათ, გამარჯვების ავთე-პარტიზე არავის არ უყვართ და ჯონი უფრო უყვართ. მე აღმოაჩენს რომ მის ანუ მოუკლავენ ორ ყველაზე ახლო ადამიანს და დენი გაგიჟდება. და ეს ყველაფერი ხდება დაახლოებით 1 საათიან დამაჯერებელი. ანუ აი თვითონ აი ვეისის და ბენიოფის ჩანაფიქრიც თვისაც კი ცოტა იყო. ანუ მე რაც გულისხმობ ბაჩო, იცით, დავუშვათ ეს ვარიანტი რომ მათ აეღოთ და გაეკეთებიათ და ყოფილიყო არა 6 სერია, არამედ როგორც არის ხოლმე 2-8 სეზონიანი და იქ ყველაფერი ეს სქემა კარგად აეხსნათ, რაღაცა ლოგიკა იქნებოდა. ხო, მაგრამ მან უკვე იცი რა არის, შეძლებდნენ რომ კარგად აეხსნათ, არ იყო წიგნები. გეთანხმები, არა, მე რასაც გულისხმობ, იცი რომ ანუ იმისთვის რომ ეს მაინც კარგი ყოფილიყო და თვითონ გადაწყვეტეს რომ ეს უნდა ყოფილიყო და ანუ მარტინს რო კითხეს რა რომ ანუ მთელი პრობლემა ეს არის რომ მე ესო უთხარი 6 წლის წინ და მე რაღაცები იცვლებაო რა. ანუ ერის მომენტშიც რაღაცები იცვლებაო და განვითარების მომენტშიც რა. ის რაც უნდათ ამათ ისიც კი ვერ გააკეთეს. ანუ ახლა თქვა რა იყო დადებითი. ფანტასტიკური გადაღება იყო. ხო, ანუ რა სპეციფიქტები ოპერატორი ნამუშევრის სამსახიობო შესრულება იყო ძალიან კარგი. აი მე მიუხედავად ამისა ნებისმიერი კარგი ფილმის დონეზეც კი კარგი გადაღება იყო თანამედროვე. მაგრამ ეს არ იყო საკმარისი. ხო, აი რო ავიღოთ ფოდიში რა, პირველი სეზონი ავიღოთ. პირველ სეზონში გადაღება რბილად რო თქვა დიდი არაფერი არ არის. ხო, ანუ სპეციფიქტებითაც ძალიან სულ არავის არ აქვს. იმიტომ რომ ეს სერიალი არ იყო. ეს სერიალი არ იყო სპეციფიქტებზე. ის ეხა დეინერისის გაგიჟების 1 საათიანი ფილმი რო ავიღოთ ცალკე აღებული ნებისმიერი ენდგეიმის სტილში ფილმად არის ზღაპარი. ფანტასტიკა. გოტისთვის არის ეს ძალიან არადრამაჯერებელი სისულელი თორე. ანუ კადრები, გადაღება, აი სხვათა შორის აი ეს ბოლო სერიაში ტირიონის ამ დინკლეჯის რო უყურებდი. ზღაპრული მსახიობია. აი ფანტასტიკური მსახიობები არის. აი ან მოდი ესე რო გავყვეთოთ დასასრული ამოვწუროთ რა იყო ამ მე ბოლო სერიაზე მაქვს ლაპარაკი და საფინალო მესამე აქტზე. სადაც განაწილდა ყველაფერი და როგორც დასრულდა რა განლაგები და მე რო გადავიდეთ კონკრეტულად პერსონაჟებზე, მთავარ პერსონაჟებზე და ამათ გზაზე ბოლო სეზონი. მე მაგალითად ანუ თვითონ თავარი გამოხსნა კვანძის გაჭრა არ მომეწონა, თორე იქ იყო რაღაც საინტერესო მოხდა. ის რომ მაგალითად რომ დავუშვათ ტირიონის საბჭოში ის ხალხი იყო, რომელიც მე ძალიან მესიმპათიურებდი და ის საბჭოს სცენა ყველაფერი არ იყო ცუდი რა იდეაში, საკმაოდ კარგი იყო და ალბათ დაახლოებით ეგეთი იქნება, რომ იყოს კარგი ვარიანტიც ბოლოს. მაგრამ აქ ლაპარაკი არის იმაზე, რომ დეინერისის გაგიჟება 5 წუთში მოხდა. აქ ლაპარაკი არის იმაზე, რომ მეფე აირჩიეს რატომღაც ვიღაცა. ხო და აი მაგას მიუბრუნდეთ რა, უყურე რა ხდება ესე იგი. ჯონი კლაუს რაინერის დრაკონი წვავს რკინის ტახტს და ამის მერე გადის, გამოხდა ხანი, უნდა ეწერებოდეს ეკრანზე. უკვე ხედავთ რომ ტირიონს დიდი წვერი აქვს, ანუ ესე იგი ბევრი თვე გავიდა და Grey Worms გამოყავს ჯონი ამ რაღაც სხდომაზე, რომელიც გავს SNL-ის სკეჩს, პაროდიას Game of Thrones-ის. ჯერ ერთი 50% იგრძნარი ტიპების არ ვიცით ვინაა. გეცნობა ვინმე? არა, მე მეცნობა, იმიტომ რომ გიკი ვარ. ანუ უყურე, მეცნობა ის ბავშვი, დედა რო ზუსაწოვებდა 20 წლამდე მგონი, ეგ ბავშვი, ну, ერთი მარტელს გავს ზმანით, მაგრამ არ ვაფშე არ მახსოვს ეგ ტიპი ვინ არის. რომელი მარტელია? ტრესტანი ძმა, ბიძაშვილი დეიდა. მარტელი აღარ არსებობდა, უცებ აღარ გაიჩნდა რომ მარტელი. ფილმში ხარ უკვე მარტელი მგონი აღარ თანხმობენ. ხო, ან დორნის წარმომადგენელი არის, ხო? აქეთ არის რომელიც უფრო მეტად ამ ჩრდილოეთის სასტავს გავს, ჩრდილოეთს აქ ძალიან დიდი წარმომადგენლობა, ესე იგი, რატომღაც სემი არის იმაში, რა სემი რატო არის? ან დავოსი და სემი რატოზიან, რატო წყვეტენ მეფე ვინ? სემი იდეაში დიდგვაროვანია და იმიტომ რომ ეგ ხო ეკუთვნის? კი, არა, სემს ეკუთვნის. დავოსი არ ხო შეიძლება. ხო.
და დანარჩენი ტიპი რომელზეც აი ანეს ტრეილერში რო არის ეგრო სახელები რო არ გახსოვს ესეთი პერსონაჟი ან არ გვახსოვს ესეთი პერსონაჟი ან პირველად ხედავთ რა ესენი გვიწყვეტენ ყველაზე მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას იღებენ ეს ტიპები და თან იღებენ როდის რომ ანუ უცებ სასამართლოდან მეორე მომენტი ხო მეორე მომენტია გრეი ვორმი რატო ეთანხმება ყოველთვის ხო და მაგის თქმა მინდოდა რომ გრეი ვორმი რომელიც ჯერ რატო ეთანხმება არა გრეი ვორმი რატო არ კლავს ჯონ სნოუს როდესაც იგებს რომ დეინერის მოკლა ჯონ სნოუმ რატო აპატიმრებს რატო თანამწამლი აპატიმრებს ცხოვების განმავლობაში აჭმევენ ჯონ სნოუს იმის მაგერად რომ გრეი ვორმა გარისხებულმა რომ უკანასკნელი ადამიანი მის ცხოვრებაში ვის მიმართაც სახურობდა პატივისცემა ჰქონდა სიყვარული ჰქონდა რა ბოლო თავისუფლად ცხოვრებისეულმა სიყვარულმა მიზანები დაუბარა დრაკარისო გადაწვითო ყველა მოკალითო აქ ვინც არის და ამის აღსრულების წინააღმდეგ წასული ერთადერთი კაცი რომელმაც თავისი დედოფალიც მოკლა იდეაში და ყველაზე დიდი არასწორი საქციელი ჩაიდინა მაგ კუთხით თვეების განმავლობაში ესენი ამყოფებენ ცოცხლად და მე ერთადერთი ითხოვენ რომ სამართლიანობა აღსრულდეს და სამართლიანობა აღსრულდება იმითი რომ ჯონ სნოუს ისე უშვებენ საგუშაგოზე ჯერ საგუშაგო რაღაცო არსებობს და საგუშაგოზე მიდის ჯონ სნოუ თან ისე რომ ერთადერთი მოითხოვს ამას გრეი ვორმი ხო მარტო ამ გრეი ვორმი როგორც კი წავა ხო ჩრდილოეთი აკონტროლებს საგუშაგოს სანსაც შეუძლია უთხრას რომ მოდი ძმაო გადმოდი ვინტერფელში ჩვენთან გასაგები იქნებოდა ლოგიკური იქნებოდა ემოციური იქნებოდა დაჟე რომ ჯონ სნოუს აიღო თვითონ ეს ხვედრი თავის თავზე რა რომ მოკლედ მე ვაილდინგებთან წავალ მე და იქ ვიქნები იმიტომ რომ მე ვგონია რომ ჩემი ადგილი და დანიშნულება არის აქ რა და იმ ჩემი ვოჩი ჯერ არ დასრულებულა რა და ან პირიქით რა ესენი სანსარო ეუნებოდეს რომ არა წამოდი და შენ ინტერფეის ლორდი გახდი რა იმიტომ რომ ხო რატომღაც ყველას აუწყება რომ ჯონ სნოუ არის იერარქიაში ყველაზე პირველ ადგილზე მდგომი ტიპი და ეგეც აი ვარისის გაგზავნილი ისინი ტრედებით ყვავებით რაც გაუშვა წერილებით რომ ეს არის აეგონ ტარგარიენი ან უცებ გაგაუწს რომ არავინ აღარ იცის რომ ჯონ სნოუ არის აეგონ ტარგარიენი და ისევ არის ისეთი საიდუმლო როგორც ნესტარკი ინახავდა როცა ყველგან გაბადა მე მაინტერესებს ანუ ეიგო ანუ ამის ეიგონობა იმდე გააკეთეს რომ დაინერისი გაიგიჟებიათ ხო ანუ ეგრე გამოდის ხო? კი ანუ ერთადერთი დანიშნულება იყო რომ დეინერის გაიგიჟებია. კი და ანუ აი მაგაზე კიდე ვოქერებზეა კიდე ძალიან ცუდი რომ წარმოგიდგენ პირველ სამ სერიაში პირველ სამი სერია რომ გააქრო ვოქერების ამბავი რომ გააქრო დასასრული არ იცვლება. ანუ სიუჟეტურად არაფერს არ მატებს ეს ყველაზე დიდი და მასშტაბური ბრძოლა და ყველაზე დიდი მითოლოგიური დაპირისპირება რაც არსებობდა სერიალში გამოდის რომ ანუ არანაირ გავლენას არ ახდენს საბოლოო სასრულ წერტილამდე მისასვლელ გზაზე. ჯერ ერთი. ჩtildeოეთმა და დეინერისის ალიანსმა დაკარგა არმიის ნახევარი. კი და ნუ და ძალიან მარტივად მოიგეს ომი. ხო და თან ნუ მე კადრებში ვხედავთ რომ იგივე რაოდენობის ხალხი უდგას რამდენიც ედგა ვინტერფელში ლოგნაითამდე. ახი იცით რა არის ანუ მე ვცდილობ მე ესეთი ხასიათი მაქვს ვცდილობ იყო ობიექტური ანუ მე ჩემ სუბიექტურობაშიც ვცდილობ რაღაცაებს ვქონდეს და ჩემი ეგეთი ის რა ანუ ანუ ყოთასახობას ხო გადაღება გაგიჟება სცენები აი ეს ყველაფერი იყო ზღაპარი ეგეთი მე არაფერი არ მინახავს და მართლა ეპიკური იყო მაგრამ რატომ იყო ეს არის ისულელე ანუ ერთმა დრაკონმა გაანადგურა ყველაფერი. მანამდე ერთი დრაკონი ეგეთი მასშტაბური ძალა არ იყო. ხო, ანუ რავი, ერთი დრაკონი იგივე იმ long night-ში ვერაფერს ვერ შვებოდა, ხო? ხო. ანუ იცი რა გამოდის, ბაჩო, რომ ანუ მანამდე იყო ტანკი ერთი ჩვეულებრივი T-34 მეორე მსოფლიო ომის მასშტაბით და მერე უცებ გადაიქცა სატანკო დივიზიად. რომელშიც 1000 ტანკია გაერთიანებული და მთელს ევროპას იპყრობს. თან ატომური ენერგია აქვს. ხო, თან ანუ აი არ ვიცი რა, ანუ მე ყველაზე მეტად ანუ მე იცი რა არ მინდა, რომ ერთ 15-20 წლის მერე, როცა ვიღაცა დაწერს მოგონებებს და იტყვიან რომ აი ვენიოფმა და ვაისმანს გააკეთეს, იმიტომ რომ უნდათ გადაიღოთ და ანუ აი ხა გადაიღოთ ვარსკვლავური ომების აბსურდული მარაზმი. Game of Thrones-ის სტილში. და გაეკეთებიათ ფული, იმიტომ რომ მე ეჭიმა ხო ეგრე იქნება. ხო, ანუ მე იმეც არ ვკარგავ. მე არ ვიცი წინაზე თქვი თუ არა, რომ იმეც არ ვკარგავ, რომ ერთ 20 წელიწადში ჩვენ ამის სპინოფს ვნახავთ. თავიდან ვნახავთ ყველაფერს. ხო, ანუ და ვნახავთ უკვე მარტინის. ძალიან კარგი იქნება ეგ, მაგრამ ძალიან ცუდი იქნება, იმიტომ რომ ჩვენ უკვე ყველაფერი გვეცოდინება რა.
ეგ მთელ მოულოდნელობის ეფექტი რაც ქონდა სერიალს, მაგას ეგ აღარ გვექნება. ამიტომ ძალიან დიდ ნაწილს სიამოვნებისას ეგ დაგვაქვს. რა თქმა უნდა. თუმცა ვიღაც ახალთაობებისთვის კაი საჭიროსაა. აი Amazon-ის მფლობელის Bezos-ის და იმის მსგავსი მილიარდელი საკუთარი სიამოვნებისთვის არ არის გამორიცხული გააკეთოს ჩვენც ბევრად დასაკში ვიქნებით. ნუ დიდები ვიქნებით და ის მთელი ეს ემოციური კავშირი რომელიც ქონდა ჩამოყალიბებული, რა თქმა უნდა არ იქნება, მაგრამ ეს არ იყო ის რაც ჩვენ იმიტომ რომ მე მართლა იმენ გაცურებული ვარ რა იმიტომ რომ მე მივხვდი იმის რომ წინა ნაწილში მაინც ვცდილობდი რაღაცეები პოზიტიური გამენახა და საბოლოო ჯამში მე მაინც ვთვლი რა მე რომ ვინმე მითხას რომელია ყველა დროს ყველაზე კარგი სერიალი ეს არის მე ამ შემთხვევაში გულისხმობ მასშტაბურობას თორე ჩვენ ახლა ორივე ვაირის და სოპრანოს ის ვარ მე გულისხმობ მასშტაბურობას იმიტომ რომ ახლა მაგალითად ძალიან ხშირად ამბობენ რომ ყველაზე მაგარი სერიალი იყო Breaking Bad ხო არ მე ეგ არ მესმის მაგარი სერიალი იყო Breaking Bad რა სამოსა მე ვუყურებ რომ Breaking Bad მაგალითად ყველაზე კარგი კრიმინალური სერიალი კი არ არის. ნო. იმიტომ რომ იგივე Wire და Soprano-ები არსებობს. და Game of Thrones-ი საბოლოო ჯამში ეს იყო ძალიან დიდი მოვლენა იყო. და მე არა ვარ დარწმუნებული ასე დიდი მოვლენა ოქროს მომავალში ვექნება. და ძალიან მართლა ის კირკეგორის ერფრაზე გავაკეთოთ რა. ის არარეალიზებული ზღაპარი რომელსაც ყველა ველოდებოდით. კიდევ უფრო არარეალიზებული დარჩა. მე ვერ მივხვდი რატო შარშანატო არაჩვენეს სეზონი. 2 წელი იღებდნენ ამ 6 სერიან ბოდიალს. ხო, იმიტომ რომ ის სხვა შეს თუ დააკვირდები დინამიკას პერსონაჟების ინტერაქციებში რა, რამდენად დახუნძურული არის უბრალოდ საუბრებით პირველი 4 სეზონი და რამდენად იშვიათი არის საბრძოლო სცენები. საკუთარ შემთხვევაში ერთი სერია არის სეზონში, როცა ისეთ საბრძოლო სცენა გვაქვს, ხო? პირველ სეზონში მე მგონი სანამ Ned Stark-ს არ უღალატები ხამ საბრძოლო სცენა არა, მეორე სეზონში Wildfire-ის მონაკეთამდე არ არის. სადაც მეხუთე სეზონიდან ყველა სერიაში გვაქვს რაღაც საბრძოლო სცენა. იმიტომ რომ ინტერაქციის უნარი აღარ აქვს უკვე პერსონაჟებს, აღარ შეუძლიათ მაგითი იყვნენ, ჩამთრევები და მაგით შეიქმნას სანახაობა, იმიტომ რომ აღარ არსებობს ჯორჯ მარტინის დაწერილი დიალოგები, ამიტომ უწევთ ამათ, რომ წავიდნენ იმაზე, რომ ან ჩხუბია ჩვენ, ან ძუძროები. თქვა, როგორ არის რაღაცა მომენტი, როდესაც მარტინის წიგნი ან მარტინის დაწერილი ამოიწურა და ესენიც კარგად აკეთებდნენ. ესენი მეხუთე სეზონი. სადაც უკვე ნაწილი ამოწურულია, მათ ჰოდორის სცენა წიგნში არ არის დაწერილი. დიდი ალბათ ჰოდორის სცენა მარტინს აქვს რა თქმა უნდა. დიდი ალბათ რა თქმა უნდა, მაგრამ გაკეთებულია. კი და იცი რაში ეტყობა, რომ ჰოდორის სცენა არის ბოლო სცენა თელ სერიალში, რაც მაგის მერე გადაღებულა, სადაც ჩვენ ვიღებთ მაგიასთან ესეთ კრეატიულ რეფლექსიას. კიდევ არის მეხუთე სეზონის მეორე სერია, როცა უკვე პირველად გამოჩნდება ღამის მეფე. არ მეგონი კრეატიული ხო არა რაც გეუბნები არ ხო ეგ როგორც ის ორთაბძოლის სცენა მე მგონი ყველაზე კაი ორთაბძოლის სცენა არის ხო 25 წუთი გრძელდება მაგრამ ეგეთი თავი რა არის ქართულად შუტკია როცა როგორ ბნელი და სასოების შეგრძნება გზელღამეში მივხვდით იმისა რომ ამ ბრძოლაში რომელიც ჩაატარეს და ძალიან კარგი ბრძოლა მართალია ზემდა ჩააბნელეს და მე რომ პირველად რომ დილით რომ ნახე ფილმი მეგონა რომ მეთქი არასწორი ვერსია და მე ლამის სპეციალოდ ვიყიდე რომ მეთქი მაგრამ ის ხო არა მეთქი ის აღარ არის მეხუთე სეზონის მერე მე-6 სეზონის მეორე ნახევარში იყო გამონათება როცა სერსეის ნაწილი უკვე კარგი იყო წარმოიდგინე ყავს პერსონაჟი რომელსაც აქვს იმის შესაძლებლობა რომ წარსულშიც იყოს მომავალშიც იყოს ამ წარსულსა და მომავალში თავის მოგზაურობისას აწმყო შეცვალოს და ვერაფერს ვერ აკეთებ გარდა იმისა რომ თვალები აატრიალებინო და მე ვაფიქრო ჩვენ სად იყო ეს წასული და არანაირი შედეგი არ აქვს მაგისი ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო შეკითხვა რჩება ბრძოლის დროს ყვავები რაც აკეთებდნენ რისი თქმა უნდა დამით რატო ააფრინა არ შეიძლება არ ვიცი ანუ და ეხლა უნდა მეთქო რომ ვარისი წერილების გასაგზავნად თქო და მაგრამ ეგ მერე არის აი მართლა ეხლა არაფერი არ არსებობს აი რისთვის ქონდათ ეგა
ანუ ეგ გეგმაც უკვე რამხელა აბსურდი არის, რომ ბრანს აქ ვაყენებთ, იმის რომ ეს შევიტყუოთ და მე არ ვიცით ზუსტად როგორ უნდა მოვკლათ, მაგრამ მე ალბათ მოვკლავთ რა, ბედი გაგვიმართლებს რა. ანუ ასაპირებდნენ რომ თეონი მოკლავდა? ხო, ანუ ის ხოჭოს თემო წინაზე შენობ სიკვდილი იყო, მეგონა ყველაზე ნორმალური სიკვდილი, პერსონაჟის სიკვდილი ამ სეზონში რა. იმიტომ რომ რაღაც არკა შეკრა რა. თუმცა მე დარწმუნებული ვარ რომ მარტინი თეორიულად კარგად იზამს. იმიტომ რომ ანუ წიგში მაგალითად წიგში როგორ არის იცი, რომ თეონი აბსოლუტურად სტარკი ვარო. ეს არ არის. ეგ ვითხარ. ფილმში არ არის. ხო და ბიჭო ანუ ეხა უყურე ის ბოლო სერიას რო დაუბრუნდეთ, რა ხდება ბოლო სერიაში რა. ბრანი ხდება მეფე და ბრანი რომელიც მანამდე ამბობდა ეგეთ რაღაცას რომ მე აღარ ვარ ადამიანი, მე არ მაქვს პერსონალიტი ანუ. თან ის არის იკვლევა რომ არც სექსუალური იმის შეუძლია არაფერი, არავის არ უკითხავს, მაგრამ ანუ არავის არ უკითხავს რომ მეკითხეს. ის სერდაიდ რევენი დიდი ხანი ცოცხლობენ და ეხა ეგ რაღაც პრობლემა არ იქნება რომ 20 წელში არ მოკვდება და იცოცხლობს დიდი ხანი, მაგრამ ანუ მაგრამ კარგი როგორც ერთი წამბოლში როგორც მართველი რა ანუ რამ უნდა გვაფიქრებინოს რომ ეს იქნება კარგი მართველი როდესაც ბაჩო ერთი მომენტია რომელსაც შენ არ თვალეთ წიგნებ შენ არ გეთქვამს ფეოდალურ სამყაროში ბრანი წარმოადგენს სტარკების საგვარეულოს სტარკების საგვარეულო ცალკე სამეფო აქვს ხო ვინ არის ბრანი როცა მისი და არის ცალკე მეფე რა შუაშია ბრანი აი როგორ აი რა შუაშია ანუ დიდი ანუ ჩვენ თუ ვიღებთ მეფედ ადამიანს რომელსაც საკუთარი ჯარი და საკუთარი მის უკან მდგარი მდგომი დამოუკიდებელი სამეფო როგორც იყო იმიტომ სანსა დამოუკიდებელი ითხოვს და მიიღებს და მან კიდე ძალიან საერთო რომ სანსას მე რაღაც გრეიჯოი არ იტყვის რომ მეც მინდა დამოუკიდებლობა იმიტომ რომ დაინერის მეეგრე შეუთახდი რომ მაგიტო ვიბრძოდი მაგის ერთ რომ დამოუკიდებლობა უნდა მიმეღო მე ანუ ხო მაგას ვამბობ ანუ კარგი ანუ მაშინ აი რატო არ არის მეფე აი ნებისმიერი იქ ადამიანის ვიღაცის ძმა ხო და ანუ მან გამართლებას რასაც ამოს ტირიონი რატო უნდა იყოს ბრანი მეფე იმიტომ რომ ხალხს უყვარს ისტორიები და ვის აქვს უკეთესი ისტორია ვიდრე ბრანს ყველას აქვს უკეთესი ისტორია ხო ანუ იმ იმაზე შეკრებაზე ვინც აქვს გრეივორმიდან დაწყებული სემუელ ტარლით დამთავრებული ყველას აქვს უკეთესი ისტორია კაი ავიღოთ თუნდაც ტირიონის ისტორიაც უკეთესია ხო და ტირიონი ხო იმასაც მე კრიპლდ რო მაგიტო ვინ რა მეფე და ეს და ესე და უცებ აცხადებს ბრენზე ბროუკენ და თან ანუ ის კი არა რომ ბრენზე ბროუკენ ერთხელ თქვა ანუ მე მაგის კანონიკურ სახელად რჩება რომ ეს არის მეფე ბრენზე ბროუკენი რა და კარგი ტირიონი ბევრად უკეთესი ისტორია აქვს იმიტომ რომ დაბადებული სიძულვილში გაზრდილი სიძულვილში საკუთარი მამა მოკლა საკუთარი შეყვარებული მოკლა ნუ აი რაღაც 1000 ტურბულენტობა გამოიერა ყველა მეფის ხვირი მოვაჭრეს და ყველაფერი უღალატეს ეგეც ისა საინტერესოა ძალიან რომ ანუ ტირიონს როგორ უნდა მოусმენს სიტყვით გამოსვლას მაგას როგორ უნდა მოსა რაღაც პასუხისგებლობა როგორ უნდა დააკისრო ტირიონს როცა ბოლო 3 სეზონი ყველა ტირიონის გადაწყვეტილება იყო ძალიან არასწორი და ბოლო დეინერისის თავარი რჩეველი იყავი შენ და ქალბა გადაწვა ყველაფერი ხო? ანუ ესე ცუდი რჩეველი იყავი რეალურად ვერ აკეთებდი შესაქმეს კარგად. და ამაზე ის ბრენიავს რომ რახან აქამდე ყველაფერი ცუდად გააკეთა ეხლა უნდა გამოასწოროს და მაგაში უნდა დახარჯოს დრო. კაი, უკეთესი ისტორია. არია სტარკს არ აქვს უკეთესი ისტორია? არია სტარკი რომელიც ბავშვობაში მამის სიკვდილს აყურებინეს, მერე წავიდა ფეისლეს ასასინი გახდა, ვოლდე ფრეის სასტავი მარტომ გაწყვიტა რავი, ბევრად უკეთესი ისტორია აქვს. მაგრამ მაინც თავისი ადამიანობა დაიწყო. სემუელ ტარლისა აქვს უკეთესი ისტორია. მაგრამ ყველგან ისტორია ვის აქვს? ჯონ სნოუზე კარგი ისტორია ვის აქვს? თელ ისტორიაში, ანუ ყველაზე მართლა ისეთი საქმენი საგმირონია ვისაც უკეთებია, არის ჯონ სნოუ. ბასტარდი, კედელი, კაცი ბოლო მკვდარი იყო და გაცოცხლდა. ანუ უმაღლესი მიზანს ემსახურება და თურმე არის უმაღლესი მიზანი დაინერისი მოეკლა. აღმოჩნდა რომ ეგ არის უმაღლესი მიზანი. ანუ აიგონ ტარგარიანი რატო არის? ანუ რო ამოვიღოთ ის, აიგონ ტარგარიანის ხაზი. ბოლო ტარგარიანია თასას თორე. ბოლო ტარგარიანია. აიგონ ტარგარიანის ხაზი რო ამოვიღოთ, სიუჟეტში რა მნიშვნელოვანი შეიძლება? ანუ დეინერისა ჯონ შორის კონფლიქტი ისედაც შეიძლება მოიფიქრო სანსას გამო. სიტყვა სანსა არ მევასება. კი რომ და დეინერისმა განაცხადა სანსას მოშორება და დაარიმის. აღარაა საჭირო რომ ეს ტარგარიანების გვარი იყოს. თავარი ამათი კონფლიქტი. კი. ანუ გამოდის რომ არაფერი არ მოგცა იმ ყველაზე დიდმა საიდუმლომ, რაც საფლავში წაიღო ნედ სტარკმა და რაზეც ყველაზე დიდი მედებს ამყარებდა ყველა მაყურებელი და წიგნის მკითხველი.
სრულიად წყალში გადაიყარა. კი. და ტირიონი რომელიც ამბობს რომ საუკეთესო ისტორიის გამო უნდა ავარჩიოთ ჩვენ მეფედ ამბობს ეს ადამიანზე რომელზეც ყველაზე კარგი ისტორია ყველა ადამიანს ვინც ესწრება მაგ იმას. ბრანზე ერთი მომენტია რა რომ მე ვრჩები იმ თეორიის ვთქვათ ბაზაზე და მე თვითონ მაქვს ჩემს საკუთარ ჩამოყალიბებული რომ კარჩი ბრანის ისტორია წინში ძალიან მოსაწყენია. და ძალიან ბუდიალია. სერიალში ძალიან მოსაწყენია ბრანის ისტორია. ძალიან ბუდიალია. მე ვარ დარწმუნებული რომ მარტინმა თლად ბოლომდე ასაპირებს ბრანის შესახებ, თლად ბოლომდე თვითონაც არ აქვს წარმოდგენილი. ხო, ჯერ ორი წიგნია ხო დარჩენილი. კი. გამომდინარე იქედან რომ ეს ბუდიალი ჩააბარა მასზე გაცილებით ნაკლები ნიჭის მქონე ადამიანებს, ეს ბუდიალი ამათ მაიღეს და ყველაზე აბსურდად დააგვირგვინეს, რისი დაგვირგვინებაც იყო შესაძლებელი. ხო, ანუ ბიჭო არ შეიძლება რა მართლა ანუ მარტინმა გააკეთოს ის რომ ბრანი გახდეს მეფე რა, მაგრამ სხვა ლოგიკით გახდება ბრანი მეფე, ან ის პერსონა არ იქნება, რომელიც სერიალში გვაჩვენეს. არ იქნება ტიპი რომელსაც ფეხებზე კიდია, ვინ მოკვდება, ვინ იცოცხლებს, სრულად ინდიფერენტული სამყაროს ამბობს რომ წარსულში ხო, ამბობს რომ ლორდობა არ მინდა რა მეფე მომიტმედეს და მე ამბობს რომ მთელი ეს გზა იმიტომ ვიარე რომ მეფე ყოფილიყავ. ანუ როგორც ამ გამზრდების მაგალითი რომ მოვიყვანე, ჯერ ის გზა უნდა გაგვატარონ რა, რომ ანუ აქედან აქამდე რატო არის სწორი, რომ ეს მივიდეს. როგორც აი ну იდეაში თვითონ ანუ ცუდი არ კიდევ ერთხელ გამეორდები რა. თვითონ რაც უნდათ ამის ჩვენებისთვისაც 6 სერია არასაკმარისი იყო. კი, რა თქმა უნდა. ანუ ეგ არის ცუდი რა, ანუ აი თვითონ რაც გადაწყვიტეს. ანუ ამაც მაგალითად რა, რომ მოდი ძალიან დიდ ფულს დავხარჯავთ. ძალიან მაგარ სცენებს გადავიღებთ და მოდი რა სცენარი თუ არ იქნება კარგი, ნუ კაი აიტანს მაყურებელი. ხო, ხო, ანუ იდეაში მაგ ფორმულით იმუშავებს მთლიანად ამ სეზონს. აი ბოლოში რა იყო კიდე ისეთი მნიშვნელოვანი და აღსანიშნი. ნუ აი ჩემთვის იყო მე-5 სერიაა, მაგრამ სერსეის სიკვდილი იყო აი ყველაზე ისეთი გაუმართლებელი სიკვდილი. რაც მინახავს Game of Thrones-ში. იმიტომ რომ სერსეი არ უნდა მოკლას შემთხვევითობამ რა. ამ შემში სერსეი იმსახურებს მოწამეობრივ სიკვდილს. თუმცა ბაჩო, მანდ მეორე მომენტია რა. მე მაგალითად ანუ ეგ რო ყველაფერი ლოგიკური ყოფილიყო, სერსეის ეგეთ სიკვდილსაც აიტანდი, იმიტომ რომ ანუ არა ხო კაცო. ანუ რას გულისხმობ რა? იმიტომ რომ აი მარტინის ხო ანუ ერთადერთი ლაფსუსი რო სერსეის სიკვდილს ანუ ის მარტინის სტილშიც არის რომ შეიძლება აბსურდული სიკვდილი იყოს ან ნედ სტარკის სიკვდილი აბსურდული სიკვდილი იყო მაგრამ ხო მან რა მომენტია აი საერთოდ ამორნილია უცებ მოხდა ეს იდეაში ანუ სერიალის პირველი 4 სეზონი რას გეუნება თავის სიკვდილებზე ვინც კვდება რა რომ კარჩ ვინც ბოლომდე ღირსებას იცავს ის კვდება კი და ვინც მაქსიმალურად ისეთი არის, ოდიოზური არის, ის აღწევს წარმატებას. შესაბამისად, თუ ესა თეზისი, ამის ანტითეზისი უნდა იყოს საპირისპირო, ხო? რომ ვინც ღირსების ბოლომდე შეინარჩუნებს იმას რაღაც თავისი ანაზღაურება ექნება, რაღაც, იმიტომ რომ კოსმიური კანონზომიერება მოითხოვს ამას და ეს ტიპები ვინც აქამდე ოდიოზურად დაუშვებელები იყო, ესენი დაიჭებიან. და ნუ რეალურად ნაწილობრივ ესეც ხდება, იმიტომ რომ სტარკებს ყველას თავისი მიეზღვება, ნუ ჯონი ყველაზე ცუდ პონჩია, მაგრამ ჯონი არის სტარკი. ხო, ნუ დედიც სტარკი. იმას იზამს რა ქვია, სანსა დედოფალი ხდება, არია თავის პონჩი ქრისტოფორ კოლუმბუსი ხდება. სიმართლე გითხრა, ჩემთვის ყველაზე დიდი აბსურდი სანსას მეფობაა. ხო, მაგაზე მივალთ, ანუ მე მინდა რომ ეს დავაგვირგვინოთ დასასრულის თვითონ სცენა და მე გადავიდეთ კონკრეტულ პერსონაჟებზე და იმათ გავყვეთ. ხო და ანუ შესაბამისად რამდენადაც 7 სეზონი ჩვენ გვეზიზღებოდა სერსეი, იმიტომ რომ იყო ყველაზე დიდი ოდიოზური ფიგურა. შესაბამისად სერსეი მოითხოვს სასჯელს. ანუ კანონზომიერება არის სერსეი უნდა ამისთვის დაისაჯოს. და არა ის რომ თავის სიყვარულის კლავებში ესე რაღაც მოხდეს რომ თან ჯეიმი ეუნებოდეს რომ ჩვენს გარდა არაფერს აქვს მნიშვნელობა. მეტალიკას სიმღერა ირწმებოდა ხოლმე. ხო და ანუ სერსეისთვის არ არის რა ეგ სიკვდილი, სწორი სიკვდილი რა, იმიტომ რომ შოუ არ მოქმედებს მაგ სენტიმენტებით, რომ აი ეს ადამიანი 8 სეზონი ამწარებდა ყველას და იყო ყველაზე უხირსი თავის მოქმედებაში ამორალური და აი ესეთ რომანტიკულად ანუ მეორე მომენტს ვამბობ რა, რომ აი სერსეი გაქრცეული
და ცოცხალი უფრო დიდი ტრაგედია იქნებოდა მისთვის ვიდრე სიკვდილი. ხო, ვადარი არა. იმიტომ რომ ერთ-ერთი ტრაგიკული მომენტი სერსეიში როცა სადღაც დავანახთ იყო ის სირცხვილიას მომენტი ხო, რომ ამან დაკარგა თავისი სტატუსი და უკვე ხალხისთვის იყო ეს რიგითი მე არ ვიცი რა იმედია კიდევ ძალიან მაგარი იყო ჯეიმის და იმის ბრძოლა გრეიჯოის ბრძოლა ან სრულიად საჭიროება მოკლებული რატომ მოხდა ანუ მან როგორ იყო იცი რომ შემოიყვანეს პერსონაჟი და რაღაცა ხომ დაეკნათ გარდა იმისა რომ მას ჰქონდა სერსეისთან რაღაც ხომ ყოფილიყო ეს გამორჩეული რა და თავის იმას ძმისშვილებს დასდებდა მაგრამ ის არმია რო ჩამოიყვანეს დაქირავებულების ხო და არმიამ რო ვერაფერი ვერ გააკეთა არა და იდეა შეიქო ძალიან მოხდილი ეგ ყველაზე ძლიერი არმია არის ვესტეროსში მაგათი ლიდერი ხო ნუ ეგ ის უსახური პერსონაჟი ხო რა ანუ მე რატომ ამბობ ან რისი თქმა უნდათ მაგით ხო ან მაქედონიას იცი რა გამოდის რომ ანუ დაინერისმა ტყუილა აგროვა ამდენი წლების განმავლობაში არმიები როცა შეეძლო სამი დრაკონი შევარდნილიყო და გადაეწვა ყველაფერი უფრო მარტივად გადაწვა და სამი დრაკონი ერთი დრაკონით გაანადგურა მთელი ქალაქი ანუ ხო მაგას ვამბობ რომ ყველაფერს ყველა თელამ გავლილ გზას ხაზი გადასმოს სრულად რა და აი დასასრულზე კიდე ძალიან ის იყო რომ მარტინისგან ხო ეგ ვიცით რომ მე ვეცდებიო რომ მაქსიმალურ ბეწების ზარების სტილში დავამთავრო ხო აქ ნათქვამი რა ეს და ანუ სავარაუდოდ ეს მაგათმაც იცოდა შევქმნება და პროცესს სტილში დავამთავროთ კი მოდის ზუსტად ეგრე დავამთავროთო და წიგნის ამბავი სემს რომ მოაქ Song of Ice and Fire წიგნი დავწერთ რატომაც ტირიონი რო არ არის ნახსენები აუ ეგ რამ ხელა აბსურდია რომ ვიღაც ისტორიკოსმა ვიცეს დაწერა ტირიონი იმდენად პაიკად წარმოიდგინა რომ არ შეიყვანა სახელმწიფოში თუ რაღაც ისტორიულ დოკუმენტში ეგ რომ მეორდება ეს არია რომ იქ მიდის ვესტეროსის დასავლეთის როგორც ფროდო რომ მიდის ახალი თავგადასავლებისკენ ანუ ეგ რეფერენები ხო ქონდა იმასთან რა მაგრამ რამდენად ორგანული არის ბეჭდების რამდენად ტრაგიკულობის შეგრძნება ახლავს თუნდაც ის რომ ბეჭდების საძმო იშლება იმდენს რომ ჰობიტში ამათი ერთობა ქრება და ფროდო ცალკე მიდის რა ანუ აქ არია მიდის აი აღარც რო გვაინტერესებს რა სავარაუდოდ მივა იქ რა ინდიელებს ნახავს კოლონიზაციას მოახდენს გაანადგურებს იმად და მე ინდიელები შექმნიან რამე ბლეკ ვოკერებს რომლებიც ხელახლა დაერევიან და ეგრე გაგრძელდება ციკლურობა აი შეგვიძლია ეგეთი რაღაცა დაუშვათ რა და ანუ რეალურად მაგრამ ასე ბაჩო ანუ ერთ მომენტია რა ბეჭდების ძანებაზე რეფრენი არ არის საჭირო უკვე ხო რა თქმა უნდა იმიტომ რომ გოტი თავისთავად უკვე დიდი მოვლენაა კი გასაგებია რომ ბეჭდების ძანებელზე და კარგია რამოდენიმე გიქს გავახარებთ მაგრამ იმ ხალხს რომელსაც ჩვენ გოტის ფანებს გოტის მოყვარულებს შეგვიფნა სხვა ალტერნატიული სამყარო რომელსაც თავის ლოგიკა და თავის კანონები აქვს ჩვენ არ ვწდებოდა ეს კი ბატონო ანუ ეგ არის თეორია ერთ-ერთი ტრაგიკული მომენტი მანდ ანუ მაგაში 100% ხო. ერთი ის მინდა კიდე იმას ბოლოს სცენაში შევეხოთ და მე გადავიდეთ პერსონაჟებზე რა ახალი სამეფო ვიდეს მინისტრთა კაბინეტი როცა იჩნდება ტირიონს როლს და მან ეკონომიკის მინისტრი, თუ შეგვიძლია ეკონომიკის მინისტრი დავაქვათ, რა ქვია, Master of Coins-ი, ხო? გახსოვს ვის აირჩევენ? ბრონი არ არის. ბრონი. ანუ ერთადერთი კაცი, ვისაც ფული არ უნდა ანდო, ალბათ, იმიტომ რომ რაღაც ლარით მეც მიცემ და გაკიდის ეგრევე. ეს კაცი ინიშნება ეკონომიკის მინისტრად. ანუ მე რაც ვთქვი, მანდ გეტყვი ხერთომაც რა. ეგ მომენტი მე მომეწონა, აი მომეწონა, იმიტომ არა, იმიტომ კი არა. კომედია არის. ანუ მაგას გიმეწონა. არა, ხო? ანუ მომეწონა, არა იმიტომ რომ მომეწონა, არა იმიტომ რომ Game of Thrones იყო. არა, იმიტომ რომ მე ბრონი მომწონდა როგორც პერსონაჟი. ხო, ეგ კი ბატონო, ბრონი. აი სემუელით მომწონდა როგორც პერსონაჟი. ანუ ეგ მომეწონა და ის კი არა რომ დავუშვათ ის არის. რა, ანუ ეს არ არის Game of Thrones. ეს არის თანამედროვე რაღაცა, აი გახსოვს? ბორდელები გჭირდება მეტი და მოდი მაგის იმაში უფრო მეტ ფულს ჩავდებ და იმ ლოგიკით, რომელიც ჩვენ შეგვიქმნა ჯორჯ მარტინმა და იმ შუა საუკუნეური ლოგიკით, რომელშიც ეს ფილმი ფსევდო შუა საუკუნეური ლოგიკით არსებობს. მანდ საუბარი იქნებოდა. შეიძლება ყოფილიყო საუბარი, რა თქმა უნდა, ანუ რა აქ გამორჩეული და მარტინის სამყაროს, რომ ჩვეულებრივ რაღაცებიც არის. ჩვეულებრივი საუბრებიც არის ხოლმე რა, იგივე წიგნში საკაც. მაგრამ იქ თავარი თემა იქნებოდა სტარკებთან მოსალოდნელ ომზე მზადება. იმიტომ რომ ლოგიკური იქნებოდა ეს. ან ლოგიკური იქნებოდა, ოღონდ სუფთა
ისტორიული, კონტექსტუალური გეიმ, აი გოტის სტილში და ესეთიკაში რო ყოფილიყო ეს ყველაფერი გაწყვეტილი. აქ კიდევ იყო კარგი სახალისო მომენტი იყო, მეც გამეცინა, მეც რაღაცნაირი მეც საბოჯამში სევდიანი იყო ჩემთვის, იმიტომ რომ ძალიან, რა არის, მე ასე მაქვს, რომ როდესაც ძალიან დიდი მოვლენა მთავრდება, ან ძალიან კარგი წიგნი, ან ძალიან კარგი ყოველთვის აქვს სევდის შეგრძნება. ხო, რა თქმა უნდა. ეს შეგრძნება მქონდა. კიდევ უფრო მქონდა, იმიტომ რომ მართლა შეიძლება ყოფილიყო სხვა რაღაცა. უამრავი სხვა ვერსია არსებობს. თან რა არის ხა? კი, არის ერთი მომენტიც, რომელიც უნდა ითქვას, რომ Game of Thrones-ი გოტი ვერ დამთავრდებოდა ისე, რომ ყველას მოწონებოდა. ხო და მაგაზე ხო არა ლაპარაკ ყველას მოწონებაზე, ჩვენ ხო სხვა რაღაცას ვლაპარაკობ. ხო, ისე აი მე სამობ რა. მე ვლაპარაკობ ეს ვისაც მოეწონა. მე ვაქტიპსაც დაუბრუნებ და ვეთქვი რომ არასწორად მოგეწონა. ესე იმიტომ რომ ეს არ უნდა, ესე შენ Game of Thrones-ი არ გიყვარდა. არა, მაგას უყვარდა რაღაც ბანალურ, მაგას უყვარდაც ბანალური მოდიალა. შეუძლებელი არის რომ აი ეს დასასრული ადამიანს რომელსაც გიყვარდა ეს სერიალი და რომელიც შეიყვარე 2011 წელს ეს დასასრული შენს იყოს მისაღები და თქვა რომ აი კარგად დაამთავრეს ეს სერიალი. მიუხედავად აი Lost-ის სერიალი მას დასასრულს ადარებდა, მაგრამ Lost ბევრად კარგად თავდება ამას შედარებით. Lost-ი მოსალოდნელი მაინც არის რომ ეგრე დამთავრდება. იცი რომ აი ადამიანის ფანტაზია ვეღარ წავა მაგის მიღმა და ერთ-ერთი ლოგიკური დასკვნა რაც კი შეიძლება შემოგთავაზონ არის ის რომ ბოლოს ყველა ერთად ტაძარში უნდა შეხვდეთ ერთმანეთს რა. და ბოლოს ეგრე თავდება რა, მაგრამ ყველას აქვს მიჩენილი თავისი საბოლოო სასრული წერტილი, რომელსაც თვლი რომ სწორი არის, იმიტომ რომ მანამდე იმ პერსონაჟებს ყველა საერთოდ ბექსტორი გაქვს დანახი და იცი რომ ესე დაამთავრებდა. ნუ მისაღები არის. აი Game of Thrones დასრულს გავს Dexter-ის დასრული, Dexter-ი გავს როგორ თავდება, აი აქტებს არის. ყველაზე ისეთი აბსურდი რაც შეიძლება გაეკეთე და ბოლოს კიდე რო ცურმე ცოცხალი არის, ეს წვერბოშვებული, სადაც მეთევზე რო არის გამხდარი და ალბათ თევზებზე რო იყრის მენეჯერს. ხო და მოკლედ დასასრულზე მეგონი ის გასაკუთრებულ მეტი არაფერი შეიძლება რაღაც გამოგჩა, მაგრამ მე მგონი ყველაფერს შევხვდები. გადავიდეთ პერსონაჟებზე რა და პერსონაჟები პირველი სეზონის პირველი სერიიდან მეორე სეზონის მე-6 სერიამდე როგორ გამართარა და ვინ დარჩა ისე რომ სწორად და არ შებრალეს მისი ღირსება. ჯონით დავიწყოთ ალბათ. ცენტრალური გმირი მაინც ისტორიის ეგ არის. ჯონი არის უსარყოფილად ჩემი ფავორიტი პერსონაჟი, მაგრამ ყოველთვის სიმპათიით ვიყავ ჯონის მიმართ განწყობილი და ალბათ ჯონის სიკვდილის სცენა იყო ედის ნედ სტარკის სიკვდილის სცენა, რაც ყველაზე მეტად განვიცადე. იმიტომ რომ იდეაში ჯონი იყო ერთადერთი პერსონაჟი, ვინც მამის სწავლებას ბოლომდე აგრძელებდა. მიუხედავად რობმაც კი რაღაც ბოლოს აი სიყვარულის გამო უარი თქვა რაღაც ბევრ საჭირო რაღაცაზე და თითქოს კეიტლინს მე გაყვა მაგას და სანსა საერთოდ მოწყვეტილი იყო მამის ყველაფერს პირველივე სეზონიდან. არიაც მარტო შურის ძიებაზე ფიქრობდა. ჯონი იყო ერთ-ერთი ვინც ყველაფერს, ყველა თავის საქმეს და გადაწყვეტილებას ამართლებდა, იმიტომ რომ მე მამამ ესე მასწავლა. და იქნებოდა ეს აღსრულება სიტყვაზე სიკვდილით როცა უნდა დაესაჯა, ასე ყველა ის ხო პირველ სერიაში ასწეუნება ნედი ბრანს, რომ არჩე ვისაც სიკვდილში თვალებში თუ ვერ უყურებ და ძალიან კაი რაღაც ეუბნება. თვალებში თუ ვერ უყურებ, ესე იგი არ მსახურებს სიკვდილს რა. გასოს მაგას რო ვეუბნები. ხო. და ჯონი იყო ან მართლა ღირსების განსხეულება, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ თან ცოტა სულელი პერსონაჟიც არის, იმიტომ რომ არ არის ხა ტირიონ ლანისტერი არ არის რა. მიუხედავად ამისა, ანუ იმდენად ღირსეული პერსონაჟი იყო, რომ შეუძლებელი იყო მის დამი არ ქონოდა ეკეთილგანწყობა რა და სიტყვაზე იმაზე გული არ დაგკოთა, რომ გაწირეს ვორჯზე. და ანუ იქ რამხელა აბსურდია, რომ კაცსაც მოკლეს იქ გაუშვეს ისევ, რომ ცხოვრების ბოლომდე იცხოვროს. და ცუდიც რა არის? რომ ჯონი ეგეც პერსონაჟიდან დაამთავრეს როგორც აი რომანტიკული იდიოტის. ხო, თან უკვე ბოლოს ჯონი და რომანტიკული იდიოტის კი არა, პროსტა იდიოტი არის. ანუ ჯონის ინტერაქციები რა არის? მე ვარ ჩემ დედოფალს, არა მაგას დეინერისი არიზამს, არ ვიცი რა უნდა ვქნათ. ანუ არაფერზე პასუხი არა, ყველანი გაკვირვებული არის, არაფერს არ მოელის და უკვე გმირობასაც ვეღარ ჩადის, იმიტომ რომ აღარ არის რა ბოლო იმებში გმირი თუ ბასტარდების ბრძოლაში ჯონი არის აბსოლუტურად თავარი გმირი, ვაიდლინგებთან ორთა ბრძოლაში ჯონი არის აბსოლუტური გმირი, იმ საშინელ გეგმაში რომელიც არის რომ და წავიდეთ და ერთი ვოკერი ცოცხალ დაუჭირეთ, იმიტომ რომ სერსეი დავარწმუნოთ რომ ეს საფრთხე არსებობს, მან ჯონი არის აბსოლუტური გმირი. Long Night-ში ჯონი არის ტიპი, რომელიც იდეაში
ფუნქციურად არაფერს არ აკეთებს. ჯონის პერსონაჟი რო გავაქროთ მან მაგ ორთაბძოლიდან არავის რაღაც ხიფათი არ აცდება თუ ვინმე მოკვდებოდა ისე უნდა მოკვდებოდა ჯონი არავის არ გადამრჩენად არ გვევლინება არავისი ხო რამე არ სწორად ხარ მოხსოვს ან მნიშვნელოვან სიუჟეტურ ფუნქციას აღარ ითავსებს ამ სეზონში გარდა იმისა რომ პროსტა უნდა მოკლას დაინერისი მერე რა და მაგამდე მისასვლელი გზა ძალიან ისეთი ვულგარული გზა არის შესაბამისად ან თან ის გამახსენდა ჯონის ვესაბეს სერიაში დრაკონს რო დაუხდება რა წინდა გახსოვს ან დრაკონის ცეცხლისგან როგორ გადარჩება და ჩვენ ხო ანუ იდეაში მაყურებს ხო ეგ მოლოდინი გვაქვს ჯონი ტარგარიანი არის და ცეცხლი არ უნდა დაიწვეს რა და არ გვაღირს ეს ეგ ის დროგონიც რო ყდარ დაინერს დაინახოს მეგონა ეხლა დაწოვს ჯონს და ჯონი არ დაიწვება და ამით მიხვდება რომ ну საორდისეც გზნობდა მანამდე იმიტომ რომ დაისვა ზურგზე მაგრამ ну ყველა ესე ღიად დაუნახოთ რომ ჯონის ტარგარიანი მაგრამ იმ მომენტში როცა ეს ვიზერისი გავაითვოქერებული დრაკონი როცა ჯონს მისდევს და ჯონი ეფარება ქვას და ეს თავის დრაგონ ბრესს გაუკეთებს ცეცხლს გადმოავრქოს და ქვას არაფერი არ მოსდის და ამას უცებ გამახსენდა რომ ეს არის ტიპი რომელმაც მაგიის მიერ აშენებული საგუშაგოს კედელი ჩამოანგრია ერთი მაგივით შებერვით ხო და ტიპი რაღაც აგურის უკან დამავალ ჯონს ვერ ავნებს ვერაფერს ხო ანუ ამდენად დაუფიქრებელ რაღაცეებზეა რა საუბარი ანუ როგორ რაღაცა იცი რომ ტიპებმა მე მგონი ან სანამ ამაზე დაიწყეს მუშაობა რაღაც რიქეფს მაინც ხო უნდა უყურო თუ თვავიდან ბოლომდე არ დაждები და არ უყურებ რო აი რის მიხედვით რა უნდა მოხდეს რა მანამდე რა ქონდა რამეში არ შეუცდეთ რაღაც არალოგური არ გამოგვივიდეს ეს აქინა გამომდინარეობდეს გაუზალობა არსებობდეს ან ყველაფერი გამოტოვეს და აი არ ვიცი რა ფან სერვისი უნდა დაარქვა, იმიტომ რომ ფან სერვისი ძალიან ფან სერვისი არის, უნდა გაგისწორდეს მაინც რა. ეგეც არ არის, ხო? არა თან ფან სერვისი შემოგთავაზეს კლიგენების დაპირისპირება, რომელიც იყო აი ყველა ძალიან ველოდებოდი მაგას და აი საერთოდ ვერაფერი ვერ მივიღე მაგორთაბძოლისგან. იმიტომ რომ იყო აი 300-შიც არ არის ეგეთი ცუდი ორთაბძოლა რა ალბათ. მიხოლის სამშობლოში მაგაზე მინუტა შენთან მეკითხავენ და შენ წინადად თქვა რომ მაგას ველოდებოდი და მოგეწონა? ხო და ეგ იყო რა ბიჭო რომ მე არ მომეწონა საერთოდ. ანუ არ მომეწონა, იმიტომ რომ საბოლოოდ გამოდგა რომ დედანატირები მაუნთინის მოკლა უფრო რთული ყოფილა ვიდრე ნაით კინგის. კი. ანუ მაუნთის კლავენ რაღაც ერთი 10 წუთი ეჩალიშება სანდორი რომ მოკლას თავში გარჭობთ, ყველაფერს ვერ კლავს და უცებ მახსენდება ის რომ ნაით კინგი მოკვდა ერთ წამში. და როგორ შეიძლება დრამატურგიულად გაამართლო ნაიტინგის ყოლობა აქ, როდესაც მე მაჩვენებ კლიგენების ბრძოლას და არ კვდება ეს კაცი, სანამ ის თავს არ შეწირავს და არ გადაიჩეხება და შეიძლება იქაც არ მოკვდა რა, სადაც თავში გარჭობილი ხმალი არ კლავს, ცეცხლში რატომ მოკვდება სიტუაცია. ხო არ მაგას ეგეც ძალიან ის იყო. დამწყვიტა გული, იმიტომ რომ მაგას მე ანუ მასალა ჯონის იმაზე ანუ შენ ყოველფერ ჩამთვალე რა. ჯონი ბოლო სეზონში არის იდიოტი. გეთახმები მაგას აბსოლუტურად. მე დავამატებდი რომ რომანტიული იდიოტი, იმიტომ რომ ანუ არ ვიცი შეიძლება იმის ჩვენება უნდათ რომ სიყვარული ადებილებს, არ ვიცი. მან ხო არის სიყვარული. თუ მაგის ჩვენება უნდათ, მაშინ შეიძლება რაღაც ლოგიკა იყო. The duty იხსენებს ხო მაგას, მაგითი არის მაშინ ატრიგერებს ტირიონი რომ უნდა წახვიდე და მოკლაო. ჯონი არის ყველაზე მრავალჭირო არამ გადანახადი პერსონაჟი და ერთადერთი პერსონაჟი აღმოჩნდა საბოლოოდ, რომელმაც მიიღო სასჯელი მის მაგურად რომ რაიმე ჯილდო ქონოდა ამ თავის კომპენსაცია მიიღო ამ მრავალწლიან ტანჯვაზე, რომელიც იყო ჯერ დაუმსახურებელი ტანჯვა ოჯახში, იმიტომ რომ ბასტარდი ეგონათ და კეიტლინი ექცეოდა უღირსად, იმიტომ რომ ეგონა რომ თავისი ქმრის ღალატის მოის იყო. მე ღამის საგუშაგოზე იმე გაგდებული და ყველაზე ცუდ ყოფაში აღმოჩენილი სასჯელში მყოფი ტიპი, რომელსაც მე იქვე მოკლავენ, რომელიც მე დაბრუნდება რომ ხსნელი იყოს, რომელიც მე ითავებს ამ ხსნელის ფუნქციას, რა თავის თავს დააჯერებს რომ მართლა ეგრე არის და საბოლოოდ აუ იმე ბოლოს უბრალოდ ეგზისტენციურ კრიზისში უნდა ჩავარდეს ჯონი ახლა, იმიტომ რომ ხვდება რომ თავის დანიშნულება, თავის იდენტობა ყოფილა არაფრის მომცემ. რა მე კიდევ ერთხელ ჩვენ მაგას ვილაპარაკი, გიათ გამეორდოთ. ეიგონ ტარგანიანობა რაში დაჭერდათ? ხო. გაი, მოგეთ გადავიდეთ ჯონიდან
თუ გვაქვს რამე კიდე არა, მეტი არ. ხო, დეინერისი ახლა მაგალითად. დეინერისი ჩემს არის უძოდეს არ იყო საინტერესო პერსონაჟი და არც ეს არ მაინტერესებდა ის თავები რომელიც დეინერის ეძღვნებოდა. დეინერისის სინამდვილეში დეინერის რაც მოუვიდა არ იყო ლოგიკური. ანუ მე რას გულს ხო? უბრალოდ ამის უკეთებითება შეიძლება. ბიჭო, ან ჩვენ ხო მაგას ბრანის მეფეობა ძალოგიკური არ იქნება თუ მიცემ მაგას რაღაც კონკრეტულ განვითარებას. ანუ აი ამ შემთხვევაში ჩემი აზრით დეინერისის თელი ეს განვითარება სიამოვნებაში ანალოგურია. უბრალოდ ეს რაღაც ცოტა მეტი შეიძლება. ბევრი შემხვდა, ბევრი ნაცნობის კომენტარი შემხვდა იმას დაკავშირებით, რომ რატო გაგიკვირდათ რომ დეინერისმა გადაწვა მთელი ქალაქი, მოუკლეს მეგობარი, მოუკლეს ჯორა და რავი მე წარსულშიც რა ძმა რო დააწევინა ისე უყურებდა. მაგაში იყო რომ მანამდე რო წავდა ამას შენ გებულობდი კონკრეტულ გადაწყვეტილებად და არა სიგიჟეთ. კი და ანუ სრული ან მორალურად გაამართლებდი ყველა. კი, ყველაფერს. მის შემთხვევაშიც გაამართლებდი რომელიც ძმა რომელიც სექსლეივად ყიდდა ბოლო-ბოლო, რა პრობლემაა პირიქით ანუ კანონზომიერია რომ ეს კაცი უნდა მოკვდეს, რომელიც დაზე ესე ძალადობს. შემდეგ ის რა ასოსის ხალხის გათავისუფლება თუ მოვრინის რომელში გათავისუფლება. და იქ მე იმის ბატონების დაწვა და ბატონების დაწვა, ანუ აი ყველაფერი გასაგები. ანუ ესეც გასაგები იქნებოდა ეს ყველაფერი. ანუ აი ამ მომენტებში ჩანს ეს გიჟია. ანუ ესეც ხო მაგაში საქმე რომ ეს გიჟობის თემაც შეიძლება ყოფილიყო. ანუ იცი რა არის ახლა გამოვიდა რომ გიჟობის თემაზე ძალიან ცუდი მინიშნება იყო რომ იმან რა ქვია იმას გენების ამბავია. ვარისმა შეამჩნია ძველი ნიშნები რაც ქონდა მამამის. ხო, ანუ გენების მომენტ მაშინ ეგრე ჯონის იგივე გენეტიკის მატარებელი. თან ანუ აი როგორ რაღაც გამოდის რომ ერთადერთი რაც ყველაფერს ამოსხსნის არის ის რომ ვარისმა რაღაცა შეამჩნია რომ ამას ეთყობა რომ აი რაღაცას გაავს რა ჩამოგავს ჩამოგავს იმ მამამისის საქციელს რომ ეს განმარტოვდება და ეგეთ რაღაცას აკეთებს რა. ანუ დეინერისის ყველაფერი სიამოვნებაში გადაწყვეტს ყველაფერი იქნება ლოგიკური ეს რომ ყოფილიყო ახსნილი ადამიანურად ნორმალურად გოტის და ნორმალური პერსონაჟის განვითარების და ანუ მაგალითად როდის გამოდა ის ნორმალური რომ ზარებამდე რო გადაეწვა. იმიტომ რომ ზარები ხო არ დაუნებდა, ქალაქი დანებდა და ეს მაინც წვავს რა ქალაქს. ანუ უკვე სუფთაწლის ბოროტებას ჩადის. ფაქტიურად ის კი არა რომ სიტყვაზე მანამდე რასაც ამბობდა რომ მე მინდა ხალხს ვაჩვენო ყველაფერი ვეცადე რომ სისხლის ღრა ამერიდებინა თავიდან. ანუ ეცადა არ დათმო ქალაქმა, ზარები არ გაისან, მერე გადაწვა. რაღაც მომენტში ძალიან პატარა გასამართლებელი მაინც ექნებოდა რა. ანუ კიდე მნიშვნელოვანი იქნებოდა რომ მანამდე წინაპირობები ყოფილიყო ბრძოლა და აი ამ დაქირავებულ ჯარს და ამ დაქირავებულ ჯარს მის ჯარი დაემარცხება და ბოლოს რომ ანუ ეს ყოფილიყო უკიდურესი ნაბიჯი, რაღაც ლოგიკა ყოფილიყო რომ ან დეინერისმა მართლაც ცადა ყველაფერი და ბოლოს აი ამ რაღაც ბრძოლები წაეგო, იქ მომხდარიყო მისიანები მოიყო, ვიღაცებს მართლა იღალატა. უახლოს ანუ რაღაც ყოფილიყო და არა ის რომ რაღაც ავტეპარტიზე ნახა რომ ჯონი ევასებათ უფრო და ისა მოუკლეს მიზანდეი. კიდე იმაზე მინდა რომ არ მინდა რომ დარჩეს იმაზე რომ რეალური ის გამართლება გააჩნია და ინერსის გაგიჟებას არ მინდა რომ იმეს დარჩეს გამართლება არ გააჩნია. ერთი რაღაც მინდა კიდე შეიძლებოდა ანუ მე რას ვამბობ რა მე ასე ვთვლი რა დეინერის ანუ ეს რომ დეინერისის ამბავი რომ ყოფილიყო ანუ წესით ეს დასასრულს ამბავში მე ვთვლი არ არის დასასრული. ოღონდ უკეთ უნდა გაეკეთებიათ. ეგ არის თემა. ხო, ანუ გაგიჟება კი არ უნდა ყოფილიყო რა ესე. რაღაცის გამო გაგიჟდა. არამედ ტელი, ანუ მიუხედავად იმისა რომ შეეცადეს, ან უბადრუკად შეეცადენ ეჩვენებათ ყველამ არა იყო. არ იყო და არ მჯერა. აი სტანისლავს არ მჯერა. არ მჯერა. იმის მე მინდა ერთი რაღაც გაბათილება რომ არ იყოს რა ხედლობაში მისაღები ის რომ ჯორა მოკლეს და მიზანდეი მოკლეს რა. მაგ ლოგიკით მაშინ ყველაზე ნაკლებ ტანჯული პერსონაჟი არის დაინერისი. არიას თვალწინ უკლავენ მამას, სასას თვალწინ უკლავენ ველას ყველაფერი მოუკლეს. და ანუ მაშინ მაგ ლოგიკით არია რომელიც Walder Face Tale იმას მამულს ერთი ადამიანი გადაკლავს და ყველას ყელს გამოღადრის და ბოლო-ბოლო ადამიანებს სახეებს აჭრის და იმას იკეთებს სახეზე, ის უბრუნდება ხო ჰუმანურობას, ის ხდება ისევ ადამიანი, ის არ გიждდება, იმას არ აკარგვინებს, არც სევდა, არც რაღაც ახლობლების დაკარგვა. თან ჩვენ იმას შევებით რომ ეს არის ბევრად უფრო პატარა, ხო? ვიდრე დაინერისი, არია სტარკი. ბევრად.
სანსა სტარკმა რაც გამოიარა თავის გაუპატიურებებიანად, ისე ძალით გათხოვებიანად, ისეთ ხალხზე რომელზეც არასოდეს არ უნდოდა, დასწყი შეიძლება ჯოფრი უნდოდა, მაგრამ მე ხო აღარ უნდოდა. ანუ არც ერთი პერსონაჟი მოკლედ არ არის ის დალხენილი, ყველა არის უფრო მეტად ნატანჯი ვიდრე დაინერისი, მაგრამ არავინ არ გიждდება და არავინ ეგეთ ნიშნებს არ აჩენს. ანუ გრეი ვორმის დაკარგვა უფრო ტრაგედია უნდა ყოფილიყო ვიდრე მიზანდეისი რა. და ანუ დაინერის რომელიც ის თუ ნახე ჟიჟეკმა რო დაწერა დასასრულზე რა. გოთის ნახევ ნაწა მეკითხავს. გოთის ანუ მოკლედ თუ გოთის შემქმნელს შეეშინდათო ძლიერი ქალის და რევოლუციონერის ჩვენებისო და საბოლოოდ მოკვეთესო რა. ხო, ბამენ სწორი არის რა, იმიტომ რომ დეინერისის იდეები რაც იყო დასაწყისში და ისეთი მისასალმებელი იდეები რაც იყო რომ კლასობრივი იდეა, კლასობრივ ცნობიერებას ებრძოდა. სამყაროს განთავისუფლება. აუ ეს გამოაჩინეს ისე რომ აი სიგიჟეა. ხო, ანუ ესეთ რაღაცას თუ ვინმე პოლიტიკაში იტყვის, ანუ მე კონტრარგუმენტად შეგიძლია უთხრა, აი Game of Thrones-ში ესე გაგიზრდა და კი, არა. ფოლო ექნება ამასაც რა და ხო მართლა ძალიან ის იყო. ხანიგური გააწყვეტილება ეგ რა. ხო, ანუ მოგდა დეინერისიც ეს გამათავისუფლებლებიდან რაღაც გენოციდის მომწყობ შეშლილ ტირანამდე ეს ტრანსფორმაციაც, ნუ ძალიან აბსურდული ტრანსფორმაცია გამოვიდა. მაგრამ ჩემთვის ყველაზე აბსურდული ტრანსფორმაცია არის ჯეიმი ლანისტერი. მიუხედავად იმისა, რომ ჯეიმი ლანისტერი იყო ჩემი საყვარელი პერსონაჟი, მაგის გათვალისწინებთ რამდენად კარგი მეტამორფოზა ჰქონდა სერიალში, იმიტომ რომ ჯეიმი ლანისტერი რო შეხედო პირველ სერიაში იწყება, რომ კაცი არის, რომელსაც ხედავთ, რომ საკუთარ დასთან კავდება ინცესტით და შემდეგ ბავშვს კლავს. ნუ კვლელობას ცდელობა არ გადარჩება ბრალი, მაგრამ ამ პერსონაჟს, რომელსაც ვიცნობ ამდენად ნეგატიური და ოდიოზური დატვირთვით, ორ სეზონში ხდება ერთ-ერთი მთავარი პროტაგონისტი და ნუ ძალიან ბევრი საყვარელი პერსონაჟი, იმიტომ რომ ძალიან რეალურ ტრანსფორმაციას გადის და მისი გახუმანურება არის ყველაზე სწორი და კარგად გავლილი გზა. და ეს ყველაფერი ჩაყარეს წყალში. და ანუ თან კაი მე-5 სეზონის მეერეც აღარ ვამბობ არაფერს კიდე სერსეისთან მრავალ მიბრუნებაზე და ისევ რომ რაც ჯოფრის საფმაზე გვამთან რო სექსი აქვს და მსგავს ძველი ჯეიმის კალიბრის სცენებზე რომელიც ნუ დღევანდელ ჯეიმისთან ახლოს აღარ ანუ იდეაში ჯეიმი ხდება პერსონაჟი რომელიც ამ ეგოსგან დაცლილი არის ჩვენ ვიგებთ რომ იდეაში მანამდეც ეგეთი ცუდი პერსონაჟი არ ყოფილა მეფის მკვლელი რო იყო იმიტომ იყო რომ იდეაში სახალხო საქმე გააკეთა მაგისთვის რეალურად ჯეიმი დღევანდელ ჯეიმი არის ტიპი რომელსაც საკუთარ თავზე და ეგოზე წინ შეუძლია რომ დააყენოს ხალხი, იმიტომ რომ თავის დასთან არჩება და თავის გრანდ სიყვარულთან არჩება იმის გამო, რომ იცის რომ უფრო დიდი ბრძოლა არის წინ და მე აქ უნდა ვიდგე და არა შენთან რა ეხლა. და იდეაში ხალხისთვის აკეთებს მაგ გადაწყვეტილებას, რომ ხალხისთვის იბრძოლოს. შესაბამისად აქვს მნიშვნელობა მისთვის ხალხს. შემდეგ რატომღაც ძალიან არალოგიკურა ბრიანთან აქვს სექსი, როცა თუ ჯეიმი რჩება იმ სიყვარულის პარადიგმაში, სადაც სერსეი არის მაშინ ერთადერთი. იმიტომ გამოსწრო one night stand-ი უნდა პრობლემაა. თან ჯეიმი ცხამობს, რომ მას მარტო ერთი ქალი ყავდა მთელი ცხოვრების განმავლობაში. და თან მთელი 7 სეზონი ჩვენ ნახულობთ ჯეიმს ძალიან ბევრი შესაძლებლობა აქვს, რომ სექსი ქონდეს, მაგრამ არა აქვს, ხო? ირჩევს ბრიანას. და ანუ იცის, რომ ბრიანას ანუ ერთ-ერთი პერსონაჟი ვისთანაც აქვს ემოციური მიმართება და ნუ მაგაზეც თიზინგი სულ არის, რომ ამათ რაღაც უნდა ქონდეთ და ფლირტაობენ. ერთად ვინც ადარდებს იდეაში გარდა სერსეისა პირადად რა. თავისი ძმა, სერსეი და ბრიან. ანუ ბრიანას უკეთებს იმედად სუთ საქმეს რა. აი რაღაც ცუდი ბიჭები რო არიან რა, ის რო არის რა ქვია. ის დორნელი გოგო რო არის, სენსნეიკებიდან ის რო ეუნება იმას, you want a good girl but a bit pussy. ახსოვს? ანუ ეგეთ რაღაცას ჯეიმი იჩნდება ეგ პერსონაჟი. ეგ ქალი იჩნდება რა. აი დავაი რა, ერთი ღამე თვალები ვართ და გავისწოროთ რა. ჯეიმი რომელიც ანუ აი გამოიარა ყველაფერი ეს და იდეალურ პერსონაჟს ჩამოყალიბდა უცებ და ბოლოს იქცა ისევ იმათ რაც იყო. და გამართლება რა არის? რომ ისეთივე hateful ვარ რომ მეცო როგორც შემი დაო. რანაირად ხარ ისე რანაირად ხარ იგივე ტიპი. როცა შენი და არის რომელმაც რაღაც დაიკიდავთ თექასობიობა. აღმოჩნდა სწორად დაუკიდებია და არაფერი საფრთხე არ ყოფილა ოკერები, მაგრამ რეალურად დაიკინა მთელი კაცობრიობა, ადამიანის სიცოცხლე, მასშტაბურად რო შევხედოთ
დარჩა იმაში მაყოფილა და დაელოდა ნარჩენები მე როდის გაენადგურა მე ისო თავის მაგრამ თუ მე ნარჩენები იმდენად მაგრები იყვნენ ხო ანუ სერსეი დარჩა თავის ძალაუფლებს განსამტკიცებლად ხელი აიღო ნუ მორალზე ისედაც ქონა აღებული ხელი მაგრამ ნებისმიერ იმ საკითხზე რომელიც მიცემდა მას საშუალებას ეთქვა რომ ეს არის სრულუფლებიანი მონარქი და უნდა იყოს რა რომ აი რაღაც სიტყვაზე აქ მაინც გაუშვა ჯარი და სწორ ადგილას მაინც დადგა როცა ყველა გაერთიან და მაგ და მას ანუ აი ხომ მოდი ესე შევხედოთ რა ანუ შექმნეს პერსონაჟი რომლის ლოგიკა არის გასაგები რა ეს იყო ჩაგრული ქალი ეს იყო ქალი რომელიც მარტო ჯერ სესეიზე არ გადავხვდეთ ჯეიმი მორჩეთ რა და მე გადავიდეთ სერსეიზე კი ბატონო რაიმ მედიაში ვაერთიანებ მაგრამ რომ ჩემს მაინც გადამულია ანუ ჯეიმიზეც რო კარგით რო თქვა ჯეიმიზე ანუ შენ რაც თქვი ეგრეა ანუ ჯეიმის ტრანსფორმაცია არის თან ჯეიმის კათარზისი შეიძლება თქვა ეს ტრანსფორმაცია არის ერთ-ერთი ყველაზე კარგი ტრანსფორმაცია თან გჯერა ამ ტრანსფორმაციას რა თქმა უნდა და თან შენ ხვდები უშუალო შენს ანუ იზრდება შენ თვალწინ იზრდება კი თან შენ ხვდები რომ ეს ტრანსფორმაცია კი არა ეს ყოველთვის ეგეთი იყო უბრალოდ რაღაცეების გამო იქ სიყვარულის ოჯახის და იმის გამო უწევდა რაღაცეების კეთება და ბოლოში ხო და ამ ბოლოში უცებ სრულად ალგო გაწყობს იმის იმიტომ რომ ანუ ის არის რაღაც ახალს გაიგებს ბრძოლის შესახებ და ეს გადააწყვეტნებს ამ ყველაფერი იცოდა ისეთ სანამ ბრიანთან სექსი ექნებოდა ყველაფერი იცოდა ისედაც რომ დეინერის წავიდოდა ეხა და იქ სერსეის კაიდღი არ დაადგებოდა თუ გაიმარჯვოდა დეინერის ძალიან კარგად იცოდა ხო ჯეიმი უცებ გადაწყვეტს რომ ისევ თავის დაუყვარს და თვითონ ისეთივე ოდიოზური ფიგურა როგორც იყო პირველ სეზონში და წავედი მე ხა იქ მაგრამ კაი იქ წავიდა ხო ჯანდაბას მაგრამ მე უფრო ლოგიკური არის ტირიონი როცა გასათავისუფლებლად მიდის და ტირიონი რო ეუბნება თუ იმას ჩემთვის არა შენთვის არა შენიდისთვის არა იმ უდანაშაულო ხალხისთვის მაინცო რა დადიოდა დაარწმუნა სერსეი რომ ზარები დარეკონო რა და ბიჭო მან ჯეიმის ათქმევინებენ რომ ფეხებზე არ კიდიაო ეგ ხალხიო მეო კი არა და მთელი ჯეიმის მთელი პერსონაჟი იყო რა რომ ჯეიმმა თვითონ სამძო ერთადერთი სწორი რამე გაწყვეტილო მიიღო ცხოვრებაში რომ მოკლა გიჟი მეფე ბრიანთან ერთად რომ საუნდაში უწევს და მანამდე ხო წიგს ეგრე რომ მოკლა გიჟი მეფე რომის გამოც თuliდნენ მოღალატეს ხო ანუ ეგ სცენა გამახსენე ხო კი ცრემლიანი სახით რო უყვება ბრიანას იმაზე რატო იყო გამართლება ის რომ რენლისო შენო არ მოკლავდიო რო გწონოდაო რომ რა ათასობით უდანაშაულო ადამიანის გაჟეტვაზე იქნებოდა პასუხისგებელი და თუნდაც არა და თუნდაც ფეხზე ეკიდა ხო და აქაც ფეხზე ეკიდა და ჯეიმი კვდება იმითი რომ იმას სერსეის ეხუტება და ეუბნება რომ ჩვენ გარდა არაფერს აქვს მნიშვნელობა აუ რას მეუბნები ბიჭო როცა შენ უკვე მანახე რომ ეს ჯეიმი აღარ არსებობს ესე ჯეიმი არც ყოფილა არასოდეს რა ანუ რატო გაჩვენეს ხო და ეგ არის ანუ ერთადერთი გამართლება უნდა მოეძებნათ ისე რომ ესენი ერთად უნდა მოვკლათ როგორ მოვკლათ ერთად მოდი ისევ ჯეიმის ისევ შეუყვარდეს ანუ ჯეიმის რომ მოეკლა სერსეი და მე მომკვდარი იყო ბევრად ადეკვატური იქნებოდა ყველაფერთან რაც საბოლჯამში გამოვიდა კი და ანუ ცოტათი უფრო მეტად დაკმაყოფილების შეგრძნება იქნება მაყურებელს იმიტომ რომ ბიჭო ანუ არ შეიძლება სერსეი რომელიც 8 სეზონის განმავლობაში მარტო ბოროტებას ჩადიოდა რომ მარტო რაღაც იმაზე შემთხვევითობის გამო მოკვდეს და თან იმაზე არის кайფი მე მიმების გაიჩიტა რა მარტო ერთ ადგილას ოყრე ანუ პროსტა გვერდით რო გაწეულიყვნენ გადარჩებოდნენ რა იმენ იმ ადგილას არ უნდა ტიტანიკის სიმსცენის მსგავსად არის ის ხო ბორდის ხის იმის მოჭ ხო ანუ ეგ სერსეიზეც ეგ არის რა ჩემი პრობლემა რა ანუ სხვა ყველა დიდად არ მაინტერესებს რა შვილების გამო რას ზამ და რას არის ზამ და ეგენი ჩემს არ აქვს ან შემოგვიყვარდა სერსეი არასდროს არ მიყვარდა ყოველთვის მინდოდა რომ მომკვდარიყო სერსეის პერსონაჟი იმიტომ რომ მე სერსეის პერსონაჟი მომწონდა საქმე გითხრა, იმიტომ რომ ძალიან კარგი პერსონაჟი იყო სადღაც მე-7 სეზონამდე. ხო, ან ჩემს სერსეი იყო იმდენად ოდიოზური ფიგურა, რომ აი ჯოფრისავით იყო რაც მალე მოკვდებიან მით უკეთესი რა. როცა ანუ 8 სეზონამდე იცოცხლა, ამან შესაძლოა მე ველოდები რომ ანუ იმას კი არ ველოდები რომ მე გამისწორონ რაღაც ჩემი სადისტური ის თუ მაგ რაღაც მიმართება იგას ანუ კანონზომიერი არის რა რომ ეს ადამიანი ან უნდა მოკლას ვინმე სტარკმა
ან დეინერისმა უნდა მოკლას, ან მართლა იყოს რომ ძმამ მოკლას რა, რაღაცა სიყვარულის იმას მოგა. აგურმა არ უნდა გაჭყლიტოს რა, ეს შემთხვევითობის სხერფლი არ უნდა იყოს რა და მე ამათ რაღაც გვამების რომანტიკულ სცენაზე ტირიონი არ უნდა ტიროდეს. და ეს არ უნდა იყოს თუმცა ნიჭიერად იტირა. კი, ტირიონს პერფორმანსებს ხო არ ვაპარაკობ. კარჩია სერსეის სიკვდილი, მიუხედავად რომ ჯეიმისთან ერთად იყო და იქ ჯეიმიზე არის დიდი წილი დრამატიზმის, მაგრამ სერსეის სიკვდილი არ უნდა იყოს რომანტიკული და დრამატული. სერსეის სიკვდილი უნდა იყოს კმაყოფილების გამომწვევი. იმიტომ რომ ალო ადამიანი არის, ვინც ყველაზე მეტი ბოროტება ჩაიდიდა სერიალში. თავისი სისულელის გამოც. კი, მათ შორის. აი ეხლა რომ გადავიდეთ ვინ დაგვრჩა, სანსა მე ვიტყვი ასეთ რამეს, რომ აი სანსა ჩემი აზრით არის ყველაზე აბსურდული. ანუ იმიტომ რომ აი სიამოვნებაში ანუ სანსას პერსონაჟი რა არის? სანსა არის დებილი ბავშვი, რომელიც იზრდებოდა აი სიმდიდრეში, არაფერი არ ეცოდა, იმიტომ რომ მამამისი იცოდა ამ ყველაფერთან, ჩავიდა იქ, მერე მართლა ტუტუცი იყო, მამისი აი კი ყველაფერი რაღაცა. ანუ აი მართლა ამ რაღაცა აი პატრიარქალურ სამყაროს წესყოფილებაში არაფერი და იძულებული გახდა რომ გამხდარიყო წვიანი ქალი. მერე კიდევ მოატყუეს, მიუხედავად იმისა, რომ ყველაფერს მიუხედავად კიდევ მოატყუეს, მერე ძალიან გააუპატიურეს. რაღაც მომენტში სანსა გახდა ჭკვიანი არა, ზეჭკვიანი. ოღონდ ზეაღმატებული ხდება. ზეჭკვიანი და მე ამის მე არიაზე გადავიდეთ და იქ უკვე ზე ფიზიკური ძალა რო იმას ვქოთ გამოყოთ მაგის. ანუ ბიჭო რეალურად სანსას როგორც მოიხსენებს და არია ეძახის რომ ყველაზე ჭკვიანი ადამიანი ვინტერფელში. ტირიონი არის იქვე. მაგრამ ნუ ტირიონი რეალურად ბოლოს ყველაზე დებილი პერსონაჟი გამოწვია, ყველაზე არასწორ გადაწყვეტილებას იღებს, მაგრამ ნუ ტირიონი წარსულდა გამდერ ლოგიკურად ყველაზე ჭკვიანი ადამიანი, მაგრამ სანსას ჩვენ გვაწვდიან ეგრე როგორც ყველაზე ჭკვიანი ქალი იმაში ვინტერფელში. ანუ ერთადერთი გამართლება რაც შეიძლება მოეწო, რამ გამოიწვია სანსას გაჭკვიანება რა? გაუპატიურეს. ხო, ანუ გამოდის რომ სანსა გაუპატიურეს და გახდა ჭკვიანი. და ანუ მაგაზე ის აღშფოთებები კი იყო რაღაც ფემინისტური ფლანგი ურტყავდა, ხო ჩვენთან არა რა თქმა უნდა. დასავლეთში ურტყავდა იმაზე რომ ანუ რეალურად გამოვიდა რომ ქალების გაძლიერება ამათმა მოახდინეს მასწავლებლის ხარჯზე, რომ ქალმა უნდა გამოიაროს ძალიან დიდი ტკივილი და გაჭირვება იმის რომ გაძლიერდეს და არა ის რომ ქალი ძლიერი არის თავიდანვე და ტკივილს და გაჭირვებას რომ გამოდის ძლიერი რო არის იმიტომ შეუძლია გამოიაროს რა. მოდი, ასე შევხედოთ რა. ბოდიში, ჰაუნდი რო ეუნება ზუსტად ეგ იყო ის ჰაუნდი რო ეუნება რომ ნეტა მე მაშინ წამომყოლოდი და ამ ყველაფერს გამოვიდა და ეს რომ კიდე კაი მე გამოვერე, იმიტომ რომ დღეს ისევ პატარა საყვარელი გოგო ვიქნებოდა. ანუ მე მჭირდებოდა, საჭირო იყო რომ მე გავეუპატიურებინე რეალურად. იდეაში, თოთი შორს სერიალის მიხედვით ეგ კარგად ჩანს, რომ ეს რო იძულებულია რომ ყველაფერი მოითმინოს ლაპარაკოს, ეს კარგად ჩანს ამ სწავლების პროცესის. ანუ იდეაში გაუპატიურებაც არ იყო რა, საჭირო. ოღონდ სანსა ვერ იქცეოდა გიჟ სტრატეგად, რომელიც ანუ 7 სამეფოდან ერთ-ერთი სამეფო რატომღაც აცხადებს დამოუკიდებლობას. ხო, ანუ ეგ ხოს არა. და თან რაც თავარია. ანუ წარმოიდგინეთ, რომ ეს ლოგიკა შუა საუკუნეების სამყაროსაც ქალები არაფერს არ წარმოადგენენ. სანსა აცხადებს, რომ ის ხდება დამოუკიდებელი, მაშინ როცა მისი ძმა არის მეფე. და არავის არ აქვს პრეტენზია და რაც თავარია არის ჯება. და არც ჩანს გზელვადიანში, რომ მას ვინმე ამის გამო პასუხს მოთხოვს. არა და ანუ აი წარმოიდგინე პირველი მესამე სეზონის ბოლოს რა. და ხო ვიცით რომ ჯერ შორი არის დასასრულს მესამე სეზონს ვიცით რომ აი სტარკებმა ყველაზე დიდი რაღაც გამოიარეს და ბიჭო აი ეგ რო წინასწარ გქონდეს ეგ ცნობა რომ სანსა გახდება დედოფალი ვინტერფელის, ბრანი გახდება მეფე. ნუ ჯონი იქ რო დაბრუნდება იას და არც ერთ მომენტში არ გაგვისწორდება, მაგრამ არიაც რაღაც იმას იპოვის თავის მომავალს. ანუ ყველა ვარიანტი ხო გაგვიხარდება. კი. იმიტომ რომ ესენი იმსახურებენ ამას, მაგრამ ბიჭო, საბოლოოდ ხედავთ რომ ესენი მოხდა, მაგრამ სრულიად დაუმსახურებლად მოხდა. არა, გამართლება არა აქვს. რატომ მოხდა ეს მანახეთ? ანუ გამიპრა. ესე იგი ფაქტობრივად გამოვიდა რომ ანუ სანსას მეფობას ხალხი მხარს დაუჭერს, იმიტომ რომ დამოუკიდებლობა გამოაცხადა. მეტი არაფერი. ნო. უბრალოდ ადგა, ანუ მე თან რა მაინტერესებს, იცი? აი გრეიჯოებმა რატო არ გამოაცხადეს დამოუკიდებლობა? ხო, ანუ ეგაა ყველაზე დორმა რატო არ გამოაცხადა დამოუკიდებლობა? გრეიჯოებზე არ ყველაზე მეტსასწრაფო, გრეიჯოზე აშა გრეიჯოი ხო მაგითო ურიგდება დაინერისო, დამოუკიდებლობა უნდა მიიღოს მას შემდეგ, რაც დაინერისი ტრონზე დაჯდება. და აქ ჩუმად არის, აი მოიცა აი ესე დამოუკიდებლობა იმასაც არ უშვებს, მოიცა იქნებ მეც რო თქვა. არა, თან თქვა იქნებ უარსეუნებიან, თქვას მაინც და ბრანმა უთხრას რომ არა, მე 6 სამეფო მჭირდება. მე 7-ს გავთმობ. თან თავარი რა, ბიჭო, ანუ რა გამოდის, რომ სტარკები მართავენ.
ხო სინამდვილეში ორივე სტარკები მართავენ ხო ნუ ეხლა მოდი ვთქვა რომ აი ბრანი უკვე აღარ არის სტარკი მაგალითად ხო მაგრამ ანუ ეგეც რა მაგარი რაღაცაა რომ ანუ ბრანი რომელიც ამას რომ არაფერი ადამიანი აღარ აქვს დარჩენილი გამოც რომ ყველაზე ადამიანური მოტივაციით არის აღჭურვილი ანუ როგორ შეიძლება შენ თუ ხარ დაცლილი მეზგან ეგოსგან მიწიერის მეფობა იყოს შენი მუღამი ანუ მუღამი ანუ ერთი მომენტია რა რომელსაც უნდა გავითვალისწინოთ რა ბრანი გახდა მეფე არა იმიტომ რომ სამთვალა ყოვია არა იმიტომ რომ სტარკია დიდი ოჯახის წარმომადგენელია გრეივორმი ხო არ გამختარა მეფე ანუ ის გახდა არა იმიტომ რომ ის სამთვალა ყოვია არამედ იმიტომ რომ სტარკია იმიტომ რომ ყველაზე კაი ისტორია აქვს ტირიონი როგორც ყიდის ამას. ანუ ტირიონი არის გამოვიდა კიდეც კაი გამბრავებელი რა ტირიონი გამოვიდა ისეთ გამბრავებელია. იდეაში ჩვენ შეიძლება ვთქვათ ისიც რომ ტირიონმა ბრანის მეფობა გადაწყვიტა იმიტომ რომ თვითონ მას უნდა მეფობა. ტირიონს თუ ბრანს? არა, ტირიონს ოღონდ მას არ აირჩევდნენ, რადგანაც ის არის და იქნებოდა აი შავი კარდინალი. ხო, ანუ იდეაში რა არის? ბრანი უნდა დაესვათ ბიბლიოთეკაში. რომ აი ვიღაცას ინფორმაცია დაჟო, წიგნი აღარ უნდა ეძება, ბრანთან მივიწერო, ბრან დაგუგლე, მიდი შენ კონში. რომ ბრანს უნდა ეთქვა, ანუ ეგ უნდა ყოფილიყო იდეა ბრანის ფუნქცია. თორე თუ უპირატესობა აქვს იმას, რომ ბავშვი არ ეყოლებოდა, აგერ გრეივორ მიყავთ. ხო, ამ ხელარმიანი. და თან კაცი არის, რომელსაც არმია ყავს აი ესე, ყველაზე ძლევამოსილი არმიათან და დარჩენილი არმიებში ყველაზე რო არ უღალატებს იქიდან, რომ ყველაზე ბრძოლისნორიანი არმია. რა თქმა უნდა. და ის რა ქვია, არის ბრანზე გახსოვს, ის ხომ მოგვეწონა რა, მე მომეწონა, მე მგონი შენც მოგეწონა. ეგ რო გაცხადდა, რომ ბრანის დანიშნულება არის, რომ ეს არის მემატიანე. ატარებს აცობრიობის ისტორიას. ხო, მაგრამ თურმე არა, დანიშნულება, თურმე ეს მეფე ხდება. კი. და თან იცოდა. სხვა ხოთოს მინდა თქვა რომ აი კარგი მიმები გამოვიდა ძალიან მომეწონა მაგის მიმებზე აი რაც აი არიაზე გადავიდეთ ხა აი არიაზე მე გეტყვი რა არის ჩემი ყველაზე არასაყვარელი პერსონაჟი ჩემის მაგრამ იყო ბავშვობაში იყო პირველ სეზონში იყო რომ საყვარელი ბავშვი იყო და თანაგზნობა გამარჯდა მაგრამ აი როგორც კი ვარჯიში დაიწყო Faceless ასასინობაზე მაქედან არის ყველაზე ნაკლებ საყვარელი პერსონაჟი ამის რომ აი არია მე არც წიგნში მომწონდა არც ფილმში მომწონდა არც ის მომწონდა რა თიქცა აი არია მე არ მომწონდა საერთოდ. ანუ არია რეალურად გახდა სუპერმენი არა, მაგრამ ბეტმენის კალიბრი, ხო? ასასინი რა, აი ასასინ კრედის მსახიობი რა, ეს პერსონაჟი. ანუ ტიპი რომლის წინაშეც უკვე არაფერი აღარ არის ძლიერი. ანუ ეს არის ყველა რასთან მიმართებაში არ უნდა იყოს, ყველაფერთან არის ანუ უკვე ის რაც Game of Thrones ერთ-ერთი დიდი პლუსი იყო, რომ შენ საყვარელ პერსონაჟზე უსაფრთხოების შეგრძნება არ ქონდა არასოდეს, არია იყო, ვინც პირველი დაარღვია ეს და ბოლო სეზონამდე ვნახეთ, რომ ნებისმიერ საფრთხის წინაშე არის ისეთი დაუზიანებელი. იქ ყველაზე აბსურდული გადარჩენა არის იქ ვარჯიშზე რომ ის მეტოქე გოგორო მუცელში და იმერ გაბერავს ჩეხოვაში. და წყალში რო გადააგდებს და იქიდან რო ხოძე ამოდის და მეორე დღეს რო ვანდა მიხდება ისევ რა. ან კი ბერეგ დონდარიონი ეხმარება რომ ის გზა გააუკვალოს და სიცოცხლეს წიროს, მაგრამ მანამდე ბიბლიოთეკაში რო ისინი იმაშობიან. დამალობანას რო ეთამაშება და ჩუმად რო კლავს ყველას და ანუ კარი ანუ ჯერ მარტო თვითონ Game of Thrones-ის სამყაროში ეგეთი პერსონაჟი ძალიან უადგილოა, იმიტომ რომ არ ვიცით ჩვენ ეგეთი პერსონაჟი, რომელსაც ესეთი ძალა აქვს, ხო? და მაუნტინიც კი რომელსაც ვიცით რომ კაცშვილი ვერ დააგდებს ობერინ მარტელი რო არა თავისი სიდებილე და ძალიან ახლოს რო არ მისულა კლაუდა. კი. ანუ არ იყო არც ერთი პერსონაჟი ვიზით ჩვენ მithkodit რომ ანუ მაშინ უნდა ყოფილიყო რაღაც მაგალითად ავიღოთ ყველაზე მაგარი მებრძოლი ვინც კი იყო არტურ დეინი არის ორი ხმალეთ რო იმაშობა ისიც კი მოკლეს. კი. თელის იმის ნეტსტარკის ბრიგადა რომელიც დაადგნენ ყველა მოუკლა მაგრამ მოკლეს. ანუ ადამიანი რომელიც ალბათ ყველაზე მაგარი მებრძოლი იყო ვინც კი არსებობდა. ხო ბოლო ჰაუნდი მოკლა ბრიანა პაჩცი. ნუ გადარჩა მაგრამ ჰაუნდი რომელიც ანუ მე არიას მიმართ ძალიან სუბიექტური იმიტომ მე არია მიმაჩნდა რომ ცოტა ზედმეტიბოდიალე იყო აი წიგნშიც აი მახსოვს რომ აი როგორ ტანჯვი წავიკითხე ვერ ახტევ და არაფერი ახტევა. მან უკვე მიზანს კარგავს ეგ რომ რატო ხდება არის Faceless Assassin თუ თავისი სია არ უნდა დააგვირგვინოს. მარტო იმიტომ რომ სხვა ვერავინ ვერ მოკლავდა ფრეებს. შეუძლებელი იყო ფრეების განადგურება გარდა იმისა რომ არიან იღბით შევარდნილიყო და ყველა გაეჩე ხა? ანუ იდეაში მაშინ ეგაა ხო ერთადერთი იმიტომ რომ
დარჩა რა სიაში ხალხი მოსაკლავო. მე პირველ რიგში სერსეი დარჩა და სადა ის წინასწარ მწვანე თვალები სადა. მე საერთაშორისო კიდე ძალიან არ მომეწონა რაც ტირიონს უხნეს. ხო, ტირიონ გამოვიდა, ან ტირიონზე არის ის რა ქვია, სეზონი და სეზონი ტირიონის ინტელექტუალურ შესაძლებლობა ვარდება. დეგრადაციის. ანუ ტირიონი არის აი დეგრადაციის ისტორია. ყველაზე ჭკვიანი ადამიანიდან ჩვეულებრივად ესეთ აი ცოტათი ჭკვიანი ტიპად რა. ხო, ცოტა ჭკვიანი ტიპიც აღარა. ცოტა აი წარსული დამსახურებების გამო აძლევენ შანსს. ხო, არ ბოლოს არის რომ უკვე დებილებში შეუძლია რომ იმანებოს. ხო რა, მომენტ რა. აი საბჭოშენ ეგ გამოდის რა. ტიპმა შეუძლია გაყიდოს ადამიანი, რომელსაც არ აქვს ყველაზე კაი ისტორია, ისეთ ადამიანს, რომელსაც აქვს ყველაზე კაი ისტორია. ანუ PR მენეჯერი გამოდის საშუალო დონის, ვინც აი ჩვენ დასაქმების ბაზარზე, მაგრამ მოიხოდებოდა რა. კოუჩი. ხო და ნუ აი არიასანაც მე მქონდა ეგ პრობლემა, რომ ზედმეტად გაბერეს არიას შესაძლებლობები და მიუხედავად იმისა, რომ ხო გახთა. არც მე ანუ არ მინდა დავიჯერო რომ ეს იმიტომ რაღაცა რაღაცა ფემინისტური ის ყოფილიყო, რომ ყოფილიყო რაღაც ხო და ანუ მე ოღონდ ეგეც ვერ მივხვდათ აი. მან უფრო ის გონია მე რომ ანუ იდეში ამა დიალოგების წერა იმდენად არ შეუძლიათ და ამ სეზონში ყველაზე ცალსახა იყო ეგ რომ ბიჭო რა დიალოგები იყო აი მზის ჩასვლაზე რომ ისინი არის მიმები და რაღაც სამოტივაციო რომანტიკული ისინი წინადადებები რომ ეგეთი დიალოგები იყო რა და აი დრაკონის ეჭვიანობის სცენა და ეგეთი აბსურდები რა რომელიც აი როგორ შეიძლება დაწერა რომ ისეთი არ ვიცი რაღაც როგორ ვიხსენებთ რაღაც პირველ სეზონს მეორე სეზონს მესამე სეზონს მეოთხე სეზონს ტირიონის იმებს სპიჩებს ბიჭო სასამართლოზე და მე ტირიონი როგორ შეძლოს დაინერისის მოხოდვას და ყველაზე სამარცხვინო ტირიონის სამჯერ თუ ოთხჯერ რამდენჯერ აზრობს შანს თავის საძულელ დას რომ გამოფხიზლდეს და ვერ ხვდება რომ აზრი არ აქვს და წყლის ნაყვა არის და ბოლოს რომ გადის იქ და მოულოდნელობა რო არის რომ ეს იმას თავს მოაჭრის და გაონგნებული რო არის ტირიონი რომ არ დაუჯერა საჯაროდ თავის მადამ რომელსაც უთხრა რომ დათმე ხა ყველაფერი ან ტირიონი გამოდის ყველაზე დებილი ტიპი საბოლოო და ვარისის ყველა უფრო ჭკვიანი აღმოჩნდა და დავოსიც კი უფრო ჭკვიანი აღმოჩნდა. კი. ის აყვარელი ხუმრობა იყო დავოსი რო იმას მარცარეს კი არა ზეპრის ტყვერობას შეუსწორებს ბრონს. დავოსი რომელმაც წერა არის ცოტა თვითონ. არა, ეგ უკვე ხო ხტები რომ არა, ეგ ისეთ რამეა რაც კაი. კი ბატონო, კარგი იყო. და ვინ დაგვრჩა მთავარ პერსონაჟი ვინმე? დაინერს ვახსენეთ, ტირიონი ვახსენეთ, სანსა ვახსენეთ, სერსეი და ჯეიმი ვახსენეთ. ბრანი ალბათ, ხო, ბრანის გამოყოფილად ბრანი არ გვიხსენებია. იცი რა, ბრანი არ არის თავი პერსონაჟი. ხო, ანუ ბრანი არის, ანუ არარეალიზებული შესაძლებლობა. ბრანი არის რაღაცა. ბრანი წიგნებში სადაა გაჩერებული? ბრანი წიგნებში არის გაჩერებული, როცა ყავს თან მივიდა. ხო, ანუ ჯერ ესე ვოკერებთან გადაკვეთაც არ საერთოდ არ არის. არც ჰოდორი არის მომხდარი არაფერი. იდეაში ციგნებში ყველა საინტერესო ეგ არის ბრანი როგორ განვითარდება რა. იმიტომ რომ ჩვენ ვიცით უკვე რასას კონცერტილი ექნება. მე უცბად ვიტყვი, მიუხედავად იმისა, რომ მარტინის დიდი მოყვარულია, მე ამჯერად რომ ბრანის კანამიშება ნორმალური გამოვიდეს, იმიტომ რომ რაღაცნაირი პერსონაჟი, რომელიც მე არც არია და არც ბრანი. ანუ ეხა ერთადერთი შესაძლებლობა, მე მგონია რომ ბრანის თემა გაასტილნო და სწორი გახადო, ანუ ის ტერორი ადრე მომწონდა მე რომ ბრანი ბოლოს უნდა აღმოჩენილიყო white walker-ის საფუძველი რაღაც კი მაგრამ რახან უკვე ვიცით ეს როგორ დამთავრდა ბრანი მეფე უნდა გახდეს რა ყველაზე კარგი იქნება რომ ბრანი არის ეს ბოროტი გენიოსი რომელმაც დაგეგმა ესე ყველაფერი ყველა ადამიანის სიცოცხლე გადადო იმის რომ მეფე გამختارიყო ზუსტად ისე განალაგა საგნები რომ მაგ ტრაექტორიით წასულიყო ყველა მარტო ეს ყოფილიყო ერთადერთი ალტერნატივი კანდიდატი მეფობის და გახდება მეფე და ანუ ვიცით რომ всё რა უფრო უარესი გველი სამეფოში რომ ეს დასაც გაწირავს, ჯოსაც გაწირავს, ყველას გაწირავს რა ეგ იქნება უკვე ოღონდ ხო იცი რა იქნება ეს ხო ანუ ეგ იქნება იდეაში მარტინისთვის იქნება ყველაზე სწორი ისეთი რა რო ეთქვი რომ საღო აი ესე უნდა დაემთავრებინა სერიალიც რა ხო ჯორჯ მარტინისთვის მე მგონია რომ ისე კანონიკურ ტექსტთვის ძალიან შესაბამისი იქნება მსგავსი ტრანსფორმაცია ბრანის რა ბრანი როგორც საყვარელი ბიჭი და რომელსაც აინტერესებს ისტორიები და ყველა უყვება რაღაცებს და ძირითადად ისმის ტყუილებს, მე იგებს რეალური ისტორიების საფუძვლებს და მე ხდება გენიოსი, ოღონდ დამპალი, ცუდი ადამიანი გენიოსი რა, რომელიც ალაგებს ყველაფერს ისე რომ შექმნას რაღაც უფრო დიდი არეულობა სამეფოში. და თავისი რაღაც ახალი წესრიგი შემოიტანოს მაშინ. და იქნება ალბათ ყველაზე როგორ დასრულდა რა მაგას რო შევხედოთ წიგნი როგორ გინდა რომ დამთავრდეს ან თუ გინდა რომ რაღაც რა თავარი ცვლილება რა გინდა რომ იყოს წიგნებში.
მე მინდა ეგ რომ ბრანის ეგ თემა გამოსწორდეს. მე რა მინდა მოტივაცია და სერსეი მოკვდეს. ოღონდ სერსეი მოკვდეს არა შემთხვევითობის. მე გეტყვი მე რა მინდა რომ ჩემს ყველაზე დიდი პლუსი ამ ყველაფერში არის ის რომ წინი არ არის დაწერილი და ძალიან ბევრი ჩანაფიქრ რომელიც მარტინს ჰქონდა უკვე აი მიხვდა თვითონაც რომ ალბათ სხვანაირად უნდა გამთავრებულიყო და მე გეტყვი რა რომ მე მინდა რომ ის რაც ნახე ეს არ განმეორდეს. ხვალ ეხო ვიცით რომ შეუძლებელია. იმიტომ რომ ნახო რაღაცა ისეთი რომელიც იქნება მარტინის სტილში. იმიტომ რომ ანუ ყველაზე კარგი მე რაც მარტინი შევწოდ არის ეს ვარი არაპროგნოზირებადი. ოღონდ არაპროგნოზირებადი იმიტომ კი არა რომ რაღაცა სისულელე, არაპროგნოზირებადი იმიტომ რომ საინტერესოა და რაღაც მერე აქვს ამას ლოგიკა. როცა მოხდება ამას რო ხსნი მერე აქვს ამ ყველაფერს ლოგიკა. და ახლა მე ძალიან მიხარია რომ ანუ იდეაში ანუ მარტინმა თქვა უკვე რომ 2020 არის მაქსიმუმი იმისთვის რომ მე 6 წიგნი გამოვიდეს. ხო და მე კიდე 10 წელს მე7. ხო ალბათ ხო ოღონდ თავი რა არის რომ უკვე რაღაც 3000 გვერდი მაქვს დაწერილიო. 3000 გვერდია ბიჭო მე 6 წიგნი. ანუ ამ 3000 გვერდიდან და ამოკრიფოს რაღაცები. ანუ დიდი ანუ ეს ორივე წიგნი რაღაც 3000 გვერდი იქნება. ახლა მე არ ვიცი იმედი დავიტოვოთ ბაჩო რომ მარტინის წიგნები ბევრ შეკითხვაზე გაგაცემს პასუხს. ხო ანუ სხვანაირად გამოსრო მაშინ ამ კაცმა თავის თავს უნდა უღალატოს და თავის ცხოვრების საქმეს უნდა უღალატოს. თავის სხვან გამოდრო რომ უბრალოდ დაგტროლა. ხო ეგეც შეიძლება. ყველაზე მაგარი იქნება ბავშვი 220 წელს კი არა. უახლოეს ორ თვეში ორივე წიგნი გამოიცა, პროსტა ეს რომ ელოდებოდა რომ კაი მარკეტინგული სლოყოფილიყო, ძერ სერიალი დამთავრებულიყო და ყველა რომ ყოფილო იქნებოდა ამიცი და აჰა ძმა, აი კანონიკური ტექსტები აქ არის კაი დასასრული. ეგნება ძალიან სვეჭი სულა მარტინის ხვი. ხო და ანუ მოგეთ რა ვიცი მე მგონი ყველაფერს შევეხეთ და მე მგონია ძალიან ისე ხო ამოსაწური და ანუ მაშინ ბოლოში წავედით და ზოგადად ანუ ამ სერიალის ფენომენზე ამაზე გვინდა კიდევაც რომ ველაპარაკა. იდეაში Game of Thrones დასრულდა რაღაც სატელევიზიო ფენომენი დასრულდა იმ ხრივ რომ ესეთი მასშტაბური ყურებადობის და თან მასშტაბური ყურებადობის როდესაც მოლოდინზე არის ეს დამყარებული და ანუ დღეს ხო არის რაღაც ბევრი პოპულარული სერიალი Stranger Things არის რავი მე კიდე რაღაც ახლა სავარაუდოდ ბეჭდების ძანებელის პოპულარული იქნება მაგრამ ეგენი არის იმ პლატფორმებზე რომელიც არ არის საკაბელო და რომელიც არის სტრიმინგ სერვისი რომელიც ერთდროულად გიყრის ყველაფერს და შენის აღარ გეხვრი კვირიდან-კვირამდე ელოდები cliffhanger-ი დასასრულები არის და ეგ გიწევს რომ თან კიდევ ერთი მომენტია რა ერთი წელი ერთი კვირა ანუ და თან ამას რო ყავდეს ამდენი რაღაც თან თავი რაც რომ ანუ ყველას არაერთიანებს ანუ ყველა კარგს არის თავისი ფამბაზა ყავს ამის ფამბაზა არის ყველა იყო ამის ფამბაზა პოლიტიკური შეხედულებების მქონე განსხვავებების გენდერული ეთნიკური ყველას მოწონს ხო აი რაღაცეებზე ხო არის რაღაცეებზე რომ ვიღაცა რო არ უყურებს შეიძლება ჩათვალო რომ cool რა ეს არ უყურებს, იმიტომ რომ ის იმდენად მე ანუ აქ პირიქითაა Game of Thrones რო არ იყურებ და ვიღაცა რო ამბობდა რომ მე ერთადერთი ვარ Game of Thrones აყვა, აი მანო პადლეც უნდა. ხო, მართლა მე ვთვლი რომ აი ვიღაცა რა ამბობდა. მაშინ გოინი ხარ. აი გოინი ხარ. აი რატო არ უყურებ? აი რატო იკლებ ამდით სიამოვნე? აი რატო მიიკელი სიამოვნე? კაი ტიპი არ ხარ, კაი ტიპი. მინიმუმ 5 სეზონიანი სიამოვნება. რატო მიიკელი? ხო, არ არის ხა. ანუ ლოგიკა რატო შეიძლება? ანუ შეიძლება ანუ მიიკელი, იმიტომ რომ უბრალოდ არ გაქვს გემოვნება. ხო შეიძლება იმას არ გაქვს ან ფილმი არ გიყვარს ან რაღაც ლიტერატურა არ გიყვარს გადასავლები ხო ანუ არ გიყვარს რა და აი ხო მაგალითად მე მგონია რომ ამ მასშტაბის არაფერი არ იქნება გამორიცხულია ან მე ეგ მეს მაგიტომ მგონია რომ გამორიცხულია რომ უკვე იმდენად გადავდივართ ამ სტრიმინგზე და პისიერ მოხმარებაზე და binge watching-ზე რა რომ ეგ რო აი კვირიდან-კვირამდე ჩვენ ველოდებით სერიალს ამას ხონი თანამედროვე სტრიმინგ სერვისი აღარ გთავაზ, მაგრამ საკაბელოც ნუ მალე მოკვდება ვერაფერი ვეღარ ამყოფებს მან ცოცხალ მდგომარეობაში, თან ისე ცოცხალ მდგომარეობაში ამხელა მასშტაბები შექმნას, როცა Disney თავის არხს აკეთებს, Apple თავის არხს აკეთებს და ეგენს სავარაუდოდ ერთნაირად დაყრიან და არ დაელოდებიან კვირიდან-კვირამდე გასვლას რაღაც რა, დარჩებიან რაღაც აი HBO Showtime და ვიღაც ეგეთი ტიპები დარჩებიან ის კვირიდან-კვირამდე იჩალიჩებს, ალბათ იმის ხარჯზე რომ მე გადასახადს დაუწევენ რომ კიდე შენარჩუნონ, მაგრამ ამასაც ბიუჯეტები ვეღარ ექნებათ იმ ხელა რომ ახალი Game of Thrones-ი შეიქმნას და თან ანუ Game of Thrones ის ხო არისო რომ აი ხა მაგალითად ბეჭდების ძანებელზე ის მოლოდინი არის რომ ბეჭდების ძანებელი არის და მე გეტყვი ერთ მომენტს რა მე ბეჭდების ძანებელზე რა ვიცი შეიძლება წლების მე ამაზე ვილაპარაკოთ რა ბეჭდების ძანებელზე მე წინა აქ ვთქვი ერთ-ერთი ბეჭდების ძანებელი უნდა იყოს მეორე კოტი და ვერ იქნება
ბეჭდებიანებელი მეორე გოტი. მიუხედავად იმისა, რომ წაიყვანეს თიმი, რომელიც აკეთებდა გოტს, ბევრამდე ტიპი წაიყვანეს, რა იმათ აკეთებდნენ სცენარის რაღაც სკრიპტების და იმწერლები, ხო? მაინც არ გამოვა. იმიტომ რომ ის ბეჭდებიანებელი იქნება. იმიტომ მას ეყოლება, იმიტომ რომ ბეჭდებიანებელს ყავს თავისი ფანბაზა, ხა. ისევე როგორც Star Wars-ს ვერ აქცევ, იმათ DC-ს ან Marvel-ის იმათ კი ცდილობენ რომ ერთმანეთს დავკავშირონ, ვერ აქცევ. და იმიტომაც არის აბსურდი. ისე ვერ იქნება ვერც ბეჭდებიანებელი და ვერც სხვა სერიალები, რაც იყო გოტი. ხო, არ მე სხვა რას ვამბობ, ბეჭდებიანებელი არის ის, რომ უკვე ბეჭდებიანებას ყავს ძალიან დიდი ფანბაზა, ფილმიდანაც და წიგნებიდანაც. შესაბამისად, შეიძლება მაგაზე ითამაშო რა და Game of Thrones-მა შექმნა თავისი აუდიტორია, იმიტომ რომ კი Game of Thrones წიგნებს ჰქონდა პოპულარობა, მაგრამ მაგალითად ჩვენთან, რავი, რუსეთში, მაგალითად ამაში დასავლეთ ევროპაში არ იყო ეგ წიგნები პოპულარული, ეს ადგილობრივად იყო ამერიკაში პოპულარული და ისიც იმხელა პოპულარობა არ იყო, რომ იმაზე გაეთვალათ, რომ ამის მკითხველი ჩვენი მაყურებელი რო გახდება, გვაწყობს. იმიტომ რომ სერიალი რო დაიწყო რაც 3 მილიონამდე არ ქონდა, რაღაც ეგრე მოხს აუდიტორია. ხო, აუდიტორია და დაიწყო სულ 60 მილიონი. ხო, და სეზონის ბოლოს რეკორდები იყო ყურებადობაში რა. შესაბამისად Game of Thrones შექმნა თავის აუდიტორია, შექმნა მაყურებელს შეუქმნა იმის სურვილი, რომ მსგავსი ხასიათის სერიალი და ისტორიები ყოფილიყო. აი, გოტი რო დაიწყო, არავის არ ეგონა რომ აი ეჭვები ქონდათ გაგზელდებოდა თუ არა. ხო. და ამას შექმნა თავისი ესთეტიკა, თავისი მიმართება მაყურებელთან, თავისი მოლოდინები და შესაბამისად მაყურებელს უკარნახა რომ ესეთი სერიალი, ესეთი ისტორიები გჭირდება თქვენ ახლა. და ეს არის დღეს მნიშვნელოვანი. და იმიტომ რომ ვხედავთ რომ ყველაფერი ცდილობს რომ მაგისტრი დატრიალოს რა იქნება, უკვე კითხვა ის კი არის რომ რა იქნება შემდეგი მაგარი სერიალი, რა იქნება შემდეგ Game of Thrones უკვე ეგ კითხვა არის რა მარტო. ხო, შესაბამისად შეგვიძლია თავისუფლად ჩავთვალოთ მიუხედავად იმისა რომ ძალიან ცუდად დაამთავრეს და დიდი რეგრესია არის როგორც ისეთ ტექსტს რო შევხედოთ ამ ძალიან კარგი სერიალის, მაგრამ ნუ ეს დარჩება ერთ-ერთ დიდ კულტურულ მოვლენად, როგორც თავის დროზე იყო Twin Peaks-ი, მე თავის დროზე როგორც იყო Soprano-ი, მე როგორც იყო Lost-ი და ჩვენ თაობისთვის იყო Lost-ი, მაგრამ უფრო ახალი თაობისთვის Game of Thrones. იცი რა არის, ანუ ჩემი აზრით Game of Thrones-ი იყო ამ ყველაფრის უმაღლესი წერტილი. ანუ ყველაზე დიდი იყო ამათ შორის და ყველაზე დიდი სისულელითაც ალბათ ამიტომ დამთავრდა საბოლოო ჯამში. ხო, და ეგ არის გასაოცარ, პოპულისტურადაც არ დამთავრდა რა. კი, ანუ აი როგორია იცი რაღაც სუდი შეგრძნება რო დაქცია. ავიდნენ, მაგრამ თან ბიჭო ისეთი გადაწყვეტილებები მიიღეს რომ ანუ თითქოს დაამთავრეს გოტის სტილში ისე რომ არავის არაფერი არ მოეწონა ყველას დაკავშირა შეგრძნება. იმიტომ რომ ეგ იყო რა მართლა პროსტა A პუნქტიდან B პუნქტში გადაადგილდნენ ისე რომ მარშრუტი არ გვაჩვენეს. ანუ აი რაღაც მარტივი დრამატურგიის და კადრირების ამბავი არის რომ მანქანის სრულობას რო აჩვენებ მანქანის დაქოქვიდან გაჩერებამდე რაღაც კადრი უნდა მანახო სადაც ეს გზაზეა და ტრასაზე მიდის მანქანა და ფანჯრიდან ვიღაცა იყურება და რაღაცას ხედავს. შენ თუ მარჩვენ მარტო დაქოქვას და მე უცებ განქოქვას მანქანის ვერ მიხვდები მე რა ხდება, იმიტომ რომ შუაში არ ვიცი რა გზა გაიარა პერსონაჟმა. ეგ იყო თავარი რაც მიქარეს ამათმა და კიდე ერთხელ მე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ეს სცენარისტები რომლებიც წავიდნენ Star Wars-ის საკეთებლად ან გაათავისუფლებენ ან იმდენად ცუდი გამოვაწყოთ პირველად იქნება ისტორიაში რომ Star Wars-ი ჩავარდება გაქირავებაში და სამსხორ ბაჩო ამჯერად რომ ანუ Star Wars-ი და როგორც ახლა Marvel-ის კომიქსები არის ესეთი რამე რომ რაც ამ ცუდი გადაიღო მაინც მოტოს ხალხს ხო მაგრამ არ უყურეთ ჩვენ ხო მაყურებელი ხო ძალიან გაბრაზებული ამ ხალხზე და იქნება არ წავიდეს კინოში სასჯელის მოჩი ხო მაგაში ხო იმედია ოსტოში მაგრამ არა ნახოთ მოგილთ ამ ძალიან გულდაწყვეტლები მაგრამ ნაწილობრივ გახარებულები იმით რომ ჩვენ ვიყავით მომსწრე ისეთ სერიალის ყოველ წლიურად ველოდებოდით ისეთ აღმატებულ და მნიშვნელოვან სერიალს როგორც იყო სამეფო კარის თამაშები დამწუხრებული იმით რომ დაასრულეს იმდენად ცუდად რომ ვერაფერი ვერ გაამართლებს იმ დასასრულს როგორც ქონდა ამ სერიალს მაგრამ იმედი გვაქვს რომ მომავალშიც რამე უახლოეს მომავალში ყოველ შემთხვევაში იგივე მასშტაბების გასავსი თუ არა რაღაცა მიახლოებული მაინც იქნება ემოციურ დონეზე მაინც რომ ამდენად რეზონანსული და ჩამთრევი რო იყოს რაღაცა შემოგვეშველება და მე იმაზე საუბრობთ გავაკეთოთ რაღაცა მე მგონი ძალიან ბევრი ვილაპარაკეთ უკვე და ემშტავით იმედი არ ყველა ისეთ არსებულ კითხვას შევეხეთ და გავისთ პასუხი თუ არა და თუ რამე გამოხმაურებებში თუ ბევრი რაღაც დაგროვდა და შევეცდებით რომ მესამე ვიდეოც შევაწეროთ.
კარგად გრძანდებოდეთ, მადლობა რომ ამდენი ხანი გვიყურეთ.